ამან მიყურა და შვილო, ეხლა ცუდად კი არ გაიგო ეს ბავშვი. უკვე გაიდასაცხისია. აი ჟირაფი ჟოზე მეგობრებო, ვინც არიცით, ეს არის мама ჟოზესი. ჩვენ ძალიან სუკანი ხარ ბიჭო, ძალიან და მე ამ დროს ვარ დანელი ბავშვი, რომელიც რუსთაველზე არ ვარ ნამყოფი. შენი პირველი გატელევიზორება რა იყო? შაბათი? ჩემო მეგობარმა უთხრა ანის, რომ ამას აქვს სცენარებიო დაწერილი. დაცვის გამო, მოდი ასე ვთქვა. დაცვის გამო დაიწყო ეს კარიერული პირველი ნაბიჯები. აი ვიღაცები მანქანიდან აი გაუჩერებია. და აუ სოციალი ხარ რო გეკითხებია რა? რა ნაგლია უთ ახო რა მაგარი ნაგლია რა ეს ძახის ბევრს მაგა არა სერიოზული პოდკასტი. როგორ ხარ? კარგად, კარგად, შენ როგორ ხარ? ძალიან გემრიელია. ხო, დარწმუნებულია რომ გემრიელია, მაგრამ მე უბრალოდ არ ვარ ტკბილის მოყვარული რა. არ გაგიმართა ისე რატომ? ეს არის ტკბილი ქვეყანა. შეხედე როგორი დამტკბარი ვარ. როგორი ბედნიერი ვარ. დამსახალწოთ ორკვირიანი მას ვაკეთებ პაუზას რა. მუცელს და შეხულს ვაძლევ საშუალებას რომ მოდუნდეს და ტკბილი ქვეყანა დამეცა თავზე. რაღაც მაგასაც ვაკეთებ მეც ცოტა ხიცი აქ. შენ ძალიან სუკანი ხარ ბიჭო, ძალიან და ბიჭო, არ ვარ, მაგრამ რაღაც პერიოდი ვიყავ. მე ვიცი რომ დავიკელი საერთოდ. მე მახსოვ ხარ? მახსო ხარ თეატრალურში ეგეთ არ თეატრალურში გამხდარი? არ თეატრალურში უკვე გამხდარი, მაგრამ რაღაც პერიოდი იყო ძალიან მოვიმატა და მე დავიკელი რამდენიმე თვეში 20 კილო ერთ ბაშან. რითი? დიეტით, ანუ კვებით, დავდიოდი აუზზე და იმით რო საუნა და ესე რა ქვია, დეპრესიაც. დეპრესია იდეალურია. პირველი ჩემი 20 კილოიანი. პირველი 20 კილოიანი დაკლება იყო დეპრესია. მოგესალმებით მეგობრებო. ა და კი, თავისთავად უკვე დავიწყეთ ბოდიში, რომ ცოხნით უბრალოდ ტკბილი ქვეყანა იმდენად. ტკბილი და გემრიელია, რომ არ შემეძლო არ დამეწყო ესე გემრიელად. მესამე ეპიზოდი, ბატონი გიორგი მარშანია, ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, ვიტყვით რატო, როგორ და ასე შემდეგ. და როგორ ახარ მომიყევი? საუკუნეა თქო არ მინახარ, მაგრამ გავიპრანჭებით ახლა, ახლა ხანში ხვდით რაღაც საქმეებს, მაგრამ ნაშვები როგორ ახარ მითხარ? რავი, კარგად ვარ საბოლოო ჯამში. გადავაფასე 2020 წელი და დავფე ახლა ისეთ რაღაც უნდა თქვა, არ ვიცი რამდენად. მედი, მაგრამ არც ისეთი ცუდი იყო. აი მართალ გეუბნები. იმიტომ რატომ? ახლა გეტყვი რატომ? სტუდიაში სტუდია, ჩვენ სტუდია დაიმატა თანამშრომლები და ახალი პროექტი დაიწყო. აჰა. ეს დაემთხვა, ანუ არ გავჩერდით. ახლა ვერ ვიტყვით რომ აუ ფულები შოვეთ და გამდიდით, მაგაზე მერეც ვილაპარაკეთ. მაგაზე აუცილებლად ვილაპარაკეთ. ანუ ჩემთვის ძალიან დიდი მიღწევა იყო ის რომ არ გავჩერდით, ასე ვთქვათ, აი სახლში არ დავჯექით. რაღაც პერიოდი ვიყავით კი 1-2-3, მაგრამ ნუ რაღაც. მეორე ისაა რომ ეს აი ზოგადად როგორ უყურებ, იცი ესეთ პრობლემებს, უბრალოდ მივხვდი რომ ეგრე უყურებ რა. აი როგორც ვაქცინა არის, ხო იცი რომ აი რაღაცა ვირუს გაგიკეთებენ, ანუ რაღაცნაირ ვირუს და მე რაღაცისთვის მზად ხარ. ეხა 2020 წელს ეგრე უყურებ რა, რომ ეს 2000 წელი ისეთ კარგი რეპეტიცია იყო. აი 2021 ცუდი რომ მოხდეს, ანუ უფრო ისე ხდები. როგორ დაგწევლო ახლა რომ ეს რეპეტიცია იყო? ანუ იმედი გაკრო 2000 წელი გენერალურში პრემიერა იქნება 2021-ში, ხო? ანუ მე იმის თქვა მინდა რომ აი უფრო ცუდისთვისაც მზადოა რა, ხო იცი? აი გამოთქმა რაც არ კლავს გაძლიერებს. ეხლა არ 2020-ში მივხვდი რომ არ მოვკვდი, ანუ არ ქონდა კორონა. არა. ორჯერ გამოძვერი, ორჯერ გამო. ჩემი ძმის ოჯახს ყველას ქონდა, ჩემი ძმის შურს დაბადების დღეს, აი ძალიან ოჯახი ვიყავ, უბრალოდ ოჯახი ბევრი ვარ, ეგ არის რა თქმა უნდა. 70-ს ხო. ხო და თითქმის ყველას დაემართა მე არა.
Ну, мара ორი კვირა ვიჭექი каранტინში. მე ანუ ისე თვითიზოლაციაში ბევრჯერ კორონა არ ქონია, მაგრამ კორონას გარდა მარა გაატარე ჩაკეტილი მთელი ერთი წელი. ეგ ხო, აი ყოველ წელს ვიღაცას ხო იცი როგორ არის, რომ იმის იმას ქონდა და აი დაჯექი ხა ერთი კვირა ელოდე როდის არის პას. მე გამოდი და ეგ გავიარე, მაგრამ კორონა არა. ხო და მოკლედ რა, რაც არ კლავს ის გვაძლიერებს და მაგარ ხოძევა 2020. მე შევამოწმებ მაგ ფრაზას, რამდენად მუშაობს 2021-ში. მე გავიარე კორონაც. Вот, არ ვიცოდი ისე. მართლა? კი, მე ანტისხე ბრონჟილეტით ვარ თქო, მაგრამ მე ალბათ ძალიან უ სიმპტომო თქონდა, იმიტომ რომ ვაფშე არ ვიცი როდის მქონდა. ხდები, მაგრამ ანალიზები გავიკეთე მაინც და აღმოაჩინე რომ ანტისხეულები მაქვს. თანმითხესო პირველი ჯგუფი, სისხლის ჯგუფი მაქვს და ყველაზე ამტანი და ძლიერი ჯგუფია ამ ამასთა შეტაკებაში რა, ანუ ნაკლებად ინფიცირდება და ყველაზე კარგად უძლებს პირველი. ასე რომ მადლობა მამისგან გადმოცდედისგან. არ ვიცი მანდ. რომელიმე სპრალი იქნება ეგ ამბავი და დიდი მადლობა. გიორგი მარშანია, ვიღაცის ხელი ურევი. უეჭველი მაგორიდან. გიორგი მარშანია ბევრისთვის არის ძალიან ნაცნობი ადამიანი და საინტერესო სხვადასხვა სფეროებიდან. მე ვიტყვი მესაიდან, ჯერ ვიტყვი რომ კოლეგა არის თეატრალურიდან. მე ალბათ არა, თავისთავად პირველი პროფესია მე თვითონ შეიძლება მსახიობი ხარ და მე ის ბონუსები რაც შენ გაქვს უკვე გარემოში ეგ კარგია. ანუ მე მახსოვს პირველი ალბათ თუ გაიხსენებ ჩაბათი შოუ იყო ესეთი. შენ მეკითხე პირველ სატელევიზიო გამოსვლა. სატელევიზიო ხო ესე რომ გავიხსენოთ. ანუ შენი პირველი გატელევიზორება რა იყო? ჩაბათი? ჩემი პირველი გატელევიზორება იყო მუსკულები. გახსოვს შენ? ვაი მე 202. 202 მაშინ ვიყავი მუსკულების სცენარისტი, ვიყავი 10 კლასში, ეს 2000. ეგ უნდა მეთქვი რა ნაეთ 6 წლის იყავი თქო და რა ნაეთ. 10 კლასში ხო. და ესე რა ქვია, ეს დამცინოდნენ სცენარისტი ანუ ასე. ის ძირითადად დამცინოდა რომ აი სცენარისტი. შალო რამიშვილი რო იკითხავდა რომ სად არის მარშანი, ანუ სცენარისტი და თანამშრომელი სად არის და ანუ გადავა. ვიგები თამაშობს იქ. გადავა ეგრო მშობელთა კრებაზეა. ბიჭო რა ნაერად ამიხსენი მაგასაკში სცენარისტი სერიალის. იმ დროს ძალიან პოპულარული სერიალის. თა როგორ კომანდაში თუ სასტავში არ იყოს არა. სერიოზული კომანდა უდაოდ. როგორ მოხდი მანდა? აუ ძალიან შემთხვევით ეხა ისეთი ისტორია რახან დრო გვაქვს. აუ ხო დრო მეული გვაქვს. მადლობა მინდა გითხრა რომ აი ასეთ გადაცემაში მომიწვე, იმიტომ რომ აზრის ჩამოყალიბება მოკლედ ძალიან მიჭირს და ეს ფორმატი შეთვისა რამდენიც გაგისწორდეს იმდენი ილაპარაკე. ესე იგი რა მოხდა? ჰა. მოკლედ სადღაც ოჯახურ სუფრაზე სადღაც მოკლედ შევხვდა ანი გიუნტერი. ან იმ ოჯახში ვიყავით მეც და ანი გიუნტერიც. მაშინ არიცნობდი? არა, არა. ხო. და ჩემმა მეგობარმა უთხრა ანის რომ ამას ვაქვს სცენარებიო დაწერილიო. ანუ მართლა მუსკულებს უყურებდი მეოსებდა და ხოიც ეხა ეგრეც ხდება რა, რა რაღაც ხუმრო სამი სცენარი დავწერე, სამი სერიის სცენარი. 15 წლის ხარ, 10 კლასი ხო ეგ არის? 14-15. ხო, ეგრე რა. ხო. ხო, 15. ეხლა რამდენი ხარ? 32. ანუ ტოლები ვარ ზუსტად მე დაშა. ხო, ანუ მე ლოგიკურად მე 32 ხარ. თუ ლავიცი. ანუ 18 წელს დაბადებული. 14 წლის ასაკში სცენარის წერა საღოზო. ხო და მოკლედ ძალიან ეხა მუსკულები ყველას უყვარდა რა, ვინც ძალიან ისეთი ერთ-ერთი მე მგონი პირველი ერთ-ერთი პირველი მანამდეც იყო რა ცერია. ჩიფსებამდე ხო ხდება ეგ ყველაფერი, ჩიფსების თავი. ანუ ვაფშე პირველი გა ესეთი ამათი აი 105-ის შემდეგი ეტაპია რა. 105 ახალ დამთავრებულია და მასოს მორჩა და მე ხო. და ეხა 105 და ის ეხა ჩვენთვის რას ნიშნავს? ჩვენთვის ლეგენდარული პონტი არის დღემდე. ხო და ესენი ჟვიო და ესენი შონს ღმერთები, მასი ღმერთები ბაზარ არა. და მე ამ დროს ვარ გდანელი ბავში, რომელიც არის რუსთაველზე არ ვარ ნამყოფი. მაგრამ სერიოზულად ეხა მაგას აღარ მოყვება, ნუ აი მე დაანში მე-6-ში ზემოთ, მე-8-ში სკოლაში დავდივარ. აჰა. მე-6-ეს მე არი, მე რო იქ დავდივარ სკოლაში. ხო და ნუ მოკლედ რა ჩემო მეგობარმა ასე თქვა, რომ ეს მეგობარი არის ასევე საზოგადოებისთვის ცნობადი სახე ამჟამად გიორგი კალანდარიშვილი. საუბრობს ზურაბიშვილი. არ გიორგი კალანდარიშვილი. ა დოლჩე. დოლჩე, დოლჩე. ხოდი ასე თქვა დოლჩე. ხო, ნუ დოლჩესთან სახში ხდება ეს. აი რა და დამცინა თუ რაღაც ეგეთი, ამას აქვს მუსკულების სცენარები დაწერილი, ხა იასნია რომ დამცინა და მაგაზე რომ რა მუსკულები და გიუნტერმა მითხრა რომ ა ისო სამთო ქიმიის უკანარიო ჩვენი ისო და მოიტანეო ხა რომ რა უნდა ეთქვა ეხა ხო ეხა გასაგებია რომ სუფრაზე ნუ ის კეთილი ბავშ მომიქცე და და მე მივედი ეხა მნიშვნელოვანი რა ეს რატო არის მნიშვნელოვანი რომ მე რომ მივედი რამდენიმე დღის მერე დაცვას უთხარი რომ გამარჯობა მეთქი ანი გიუნტერმა მითხრა მეთქი რომ აკეთე ა იგივე ტექსტი გამიმეორე ხო მართლა და სცენარი ფურცლებით მიხვედი და სცენარი მოიტანე თქო ხო და ეხა ეს შევიდა და ისე უნდა რომ ანი გიუნტერის ხო იცი ეს ჭორი როგორ წელია რომ იცლება იცლება და ამან უთხრა რომ ანი გიუნტერის ახლობელიაო მოსულა და სცენარი მოიტანაო და ნუ ზუია უთხრა რომ კაი შემოვიდეს ხო ეხა ეს რატო იყო მნიშვნელოვანი მე იქ რო ვიყავი მე რო მუშაობ ბევრს მოქონა მართლა ეგეთი სცენარები და ეხა ძირითადად ეხა
შონზო ზვიო შავარამიშვილი საღინაძე მიშამშულაძე რა სცენარი ჭირდებათ მაგათ რა სცენარი ხო არ ჭირდება არანაირი და მე მიმიღეს მარტო იმიტომ და არ მითხეს კაი შულო დატოვე და დაგირეკავთ რომ დაცვა შეეშალა და არასწორად უთხრა რომ ანი გიუნტერის ახლობელია რა მაგაში გამიმართვა მეც ისე უთხარი რა ხო მეც რომ დაბნე აი ანი გიუნტერი აი სცენარი და არა ხო ხდები რა რო ვერ მიაბი ბოლომდე მაგრამ დაცვის გამო მოდი ასე ვთქვათ დაცვის გამო დაიწყო ეს კარიერული პირველი რამე მიმიღეს ხო და რომ ნუ რაღაცა რომ შევედი წავუკითხე ხე შონზო იყოს ზვია როგორ წაგაკითხეს მომეყევი რა ну отакс давшес და დავე აბა წაიწე ხო ეხ მე ხომ გონია რა ამ ყველაფერთან ერთად ხომ გონია რომ მაგარი სცენარის დავწერე რა ანუ აში ხომ ეგრე გონიანო ну ეხო კითხულობდა ბიჭო ესენი არიცინიან რა აპლოდისმენტები არ არის ხო და ეხა გასაგებია რატოც არიცინა მერე მიხვდი რა რომ ეხა ის იუმორისტია და ის სხვა რამეს აფასებს იქ რა ეხა ეგო გაეცინოს ეგრე არა დრამატურგიას ეწებე ხო ერთი წავიკითხეთ ახოც ეგ გზაში რო ქცხება რომ არავინ არიცინის ეს ძვია მიყურებს და აბა მეორე წაიკითხე. ვა, მეთქი ესენი მეღადები. არა, მეთქი მეორე უფრო მომდომები წავიკითხე, არა. იქო სამი სცენარი წამაკითხე. მესამე უკვე ითამაშე იქვე, ხო? ხო, მაგრამ არ ეცინებათ, რა? ხო. და ნუ არაფერი, ნუ მანდ უკვე ის იყო ძალიან მარტივად მითხოს, რომ მოდი ახლა შენ შეიძლება რომ მეოთხეც დაწერო. წადი, დაწერე და მოიტანე. ნუ მე დავწერე, მოიტანე და მე შალა მითხრა რომ კარგი, ისა რა ქვია, რომ მივიტანე წაიკითხეს, შალა რამიშვილი მეძახის და ხო, მოსა, მარშანია, შენ ესეც შეგიძლია რომ კვირაში ერთი დაწერო? ბიჭო, მეთქი შემიძლია. კაი, კვირაში ერთი დაწერ და 100 ლარი გექნება ხელფასზე. აუ, ხატაო, მაგასაკში 100 ლარი. 100 ლარი ძალიან დიდი ფული იყო მართლა. 2020 წელს. ძალიან ბევრი, ბაზარი არა. აა, ბევრი წელი გავიდა უკვე და ხელშეკრულებას ეს პირადი ისენი გაორცო, ანუ უკვე შემიძლია ეს თქვა რა, ხო იცი? უკვე გაქვს გამოსახი. ხელფასზე სიმის უფლება არ გაქვს რა ხელშეკრულები და ხო? და 100 ლარი იყო და თან ყველაზე მაგარი რა იყო, იცი რომ მე რო შევედი ამ ეთყობა ვერ აღწერე კარგად რომ მე შევედი და ამ ზვიო ნახე ცოცხლად. რომელი და მანამდე იყო სცენაზე მყავდა რამდენჯერმე ავენზე და აი უნივერსიტეტშიც და ნამყოფიორ და ფურცელზე რომ მაგის ხელმოწერები მქონა აი ბავშვი ვიყავი ჩვეულებრივი და ეხლა როგორც მაყურებელი არის და რაღაც და ზვიო შე ამათ უყურებდი და ვაი ესენი რეალურები არიან რა ესენი ну могле да игре мандена დაიწყო რა მაგრამ ეს კადრს მიიღმა ხო არა მე იქვე მუსკულებშიც რამდენიჯერმე გამოვჩინდი ხო კი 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 და ნუ აი იყო რომ აი უბანში ვიყავი რომ აი ხო ხდები აი უკელე ვიზორ შვედა ხო მე იყო ეს თეატრალური მაგის ნამსახურება ზოგადად რო ეგრე გადაწყვიტებს არა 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 თეატრალური არ არის მაგის ნამსახურება სადღაც მე-5 კლასიდან დავდიოდი საბავშვო თეატრში გრიბოედოვის თეატრში ხო ძალიან კარგი თეატრი იყო ინკიბენკი ერქვა და ისეთი მაღა კარგი მასწავლებელი პედაგოგები იყვნენ რა მახსოვს კი კი ნუ აი როგორ იყო ეს ყოველ საახალწლო სპექტაკლში ჩვენთან მონაწილეობდნენ ელენე ყიფშიძე და ლეო ანთაძე ან ხარისხს ძალიან იცავდნენ და კარგი პედაგოგები ყავდნენ და იმათმა შემოყარეს ასე თქო ეს პროფესია რა და თან მეორე რა იყო იცი რომ აი ეს არჩევანი რომ დადგა ბოლო წუთამდე მაინც და მაინც არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა ეხა სახში მაინც მე როგორი ბავშვი ვიყავი იცი ხო ეს ნიჭიერა ბავშვობა დრო ითვლებიან რა ხუთოსანა ბავშვი რაღაც და ეხა გასაგებია რომ სახში უნდათ რომ აი ფილოლოგი ისტორიკოსი რაღაც ეგეთი რა ხო რაღაცა და აი ჩაბარების დრო რომ მოვიდა და პირველი ეროვნული გამოცდების თაობა ვარ მე ანალოგიურად და მან ხო ეხაც ეგრეა რა ხუთი უნდა ჩამოწერო რომ ერთ და რომ ეს მოხდეს ხო ქულების მიხედვით ხო რომ დაიწყე ფიქრი რომ კაი მეთქი ერთ სამსახიობოს დავწერ მეორეს იმას დავწერ ისე რომ ჟურნალისტობა მომწონდა რაღაც იურიდიულ მომწონდა რა რაღაც ეგ პროფესია მაგრამ მე რე უცებ გავიაზრე რომ ეხა აი ეგეთ პროფესიას რო ჩავაბარო ძალიან ბევრი უნდა მიმეცადინო და ცოტა ხო არ მეზარება თქვა და ორ მესმის შენი ხა და გავრისკე და გავრისკე ჩავწერ მარტო ერთი სამსახიობო რა რომ მეთქი ან აქ და პირველივე წელს მოხდი იმიტომ რომ ჩემზე კურსი დიდი ხარ შენ მე სხვაგან ჩავაბარე პირველივე წელს მოხდი გრანტი ჩავიღე აღშენდა ნაცვლად ძალიან ბევრს ხო არ ვიქებ ჩემ ბიჭო არა იმიტომ რომ ქულები რამდენი იწერებოდა თქვენ დროს აი ეს რა იყო მისაღებზე 800 ზემოთ იყო? გახსოვს მაგდენი? არა, ეგ არის. უმაღლესი რა დაიწყო? არა, მე გრანტი, არა, გრანტი მივიღე ეროვნულებიდან. იქიდანაც იყო გრანტი. იქ არ მიმიღია გრანტი მაგდენი. ეგეც არა, მე ზიდებოდით ეგეთი ვაფშე, ვისაც ეგეთი მაგარიც არ ვარო. გასახსნელი არ ქონდათ, რამდენიც მე ვქონდა. ეგეთი მაგარიც არ ვარო სამსახიობოზე. თან მე უნდა ვთქვა, რომ ჩემ ჯგუფში ეხა შეიძლება და გახსოვს მე მგონი, ეხა ჩემ ჯგუფში სერიოზული კონკურენცია იყო რა. ეხა პედაგოგზე არაფერს უთქვი შავა დაწერელია. კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან მაგარი ჯგუფი.
მართლა კარგი ჯგუფი მყავდა და ასე რომ მაგას ნაღლად ვერ დავიბრალებ რო თუნდაც მის დასაწყისშივე ვინმეზე წინ არა პირიქით სადაც შეიძლება ნახერა ალალი კაცია მეგრე არ ვიზავდი მაგრამ შეშובה მერე მოხდი თეატრალურსაში მოხდი თეატრალურში ტელევიზიას დავანებე თავი და ისა რა ქვია მერე სადღაც მესამე კურსზე ბატონო შალამ გამაგდა კეო ბიოგრაფია მე ბატონმა დავითმა კობახიძე დიდესი მოკითხვა ბატონ დავითს მეც გამიქნიეს პირველი კურსის ბოლოს დათო კობახიძე შეხოთაშორის სკოლაში მასწავლა უბრალოდ გიმნაზიაში ხელოვნების გიმნაზიაში მართლა საოცარი კაცი ძალიან და ძალიან ვერ მიტანდა ერთადერთი მიზეზის გამო ანუ როგორც ესე სუ მაქებდა ეხა ეგ უნდა თქვა რომ აი კარგად კითხულობდა რაღაცა და მე მგონი მაგდანაც არ უყვარს ბატონ დათოს ესე მაგრამ მე მეუნებოდა მაგრამ აი ხა შენთან გადაცემაში ხო დავაგვიანე სადღაც 20 წუთი და საცობების გამო ხო ხო და ბატონ დათოს და აგვიანებდი ძალიან ბევრს და ეხა ხო ხდები რომ ეხა რეპეტიციაზე და ეგ ეზიზღება მაგრად კი ნუ წესით ყველა რეჟისორს მაგრამ ერთ-ერთი ხო ერთ-ერთი ვისაც ყველა ძალიან ეგ არის ხო და მოკლედ მესამე კურსზე რომ გამაგდო ბატონმა შალვამ იმ პერიოდში ისე მოხდა რომ ეგრევე ტელევიზიაში დავბრუნდი თუ არ ვიცი როგორ უნდა თქვა და მაშინ იყო რაღაცა რა იყო გეტყვი ჩიფსების თავობა თუ აი რომელიც კეთდებოდა აი ზეზე იწებოდა ეგ პროექტი აი ეგ იყო ის იყო რა ქვია მესამე თავობა თუ რაღაც ეგ პერი ეგენი არ მახსოვს რა გოგოები და ბიჭები იყო მე მგონი თუ რაღაცა ამ პირველი ეგ იყო ერთნაირი იყო გოგოები და ბიჭები და просто შეცვალე სახელები რა და ისა რა ქვია მან ვიყავი მე სცენარისტი მე თეატრალური დავამთავრე ეგრევე მივედი ისე ასე თქვა ამ ამ მიმათ რა ქვია ვზროსულ ძმებს ასე თქვა სარინას მიშას ამათ ხო ანუ ეს კონტაქტი მქონდა რა ვიესა და თავისთავად მე იმედზე იყო ესეთ სერიალი კლინიკა ძალიან კარგი სერიალი მიფონავასი მაგი სცენარის მახსოვს ძალიან კარგი ბიჭო მე რამდენი რამე ამწოდია საოცარი სერიალი იყო საოცარი ძალიან მაგარი ეგ იყო ძალიან ისეთი აი როგორი სამუშაო ცაი ძალიან პირველი ხარისხიანი პროდუქტი იყო Reddit იღებდნენ თუ არ ვცდები მე მგონი კი Reddit და Reddit რო ჩამოვიდა მაშინ Reddit იყო აი ნიცოდა კი ბატონო რა მაგისტრი შეიძლება სპეციალური პავილიონი აშენდა ძინაძე თამაშობდა ხო თემიკო თამაშობდა ვახო ჩაჩანიძე პირველად მანდ გამოჩნდა ჩაჩანა მან თამაშობდა ტატო ჩახუნა პირველად მანდ გამოჩნდა კი არა გერმანინა ჩამოიყვანეს მაგის გამო კი მახსოვს ტატოც მან თამაშობდა კი და ისენი რა და ძალიან კაი ესე მე გაჩერდა ხო მე გაჩერდა ძალიან მოულოდნელად თამაში მაგრამ სტრანად ხო და მე პავილიონი დავითრია ჩვენ გოგონას პავილიონი იყო მანდ კი ბატონო გადააკეთე და ყველა ხო გამარჯობა სხვათაშორის გოგონას სცენარისტიც უნდა ყოფილიყო და მან აღარ ამიყვარეს ეგეთი მაგარიც აღარ ვარო ყველგან აღარ რა ნაკლები არის არ ვიცი ნუ ეხლა რაღაცა იტყობა ვერ იმის მაგრამ ეს კლინიკა იყო ძალიან კარგი რა იყო არ იყო იუმორისტული ისაც არ გაქვთ ნანახი YouTube-ზე ალბათ დევს რა მგონი არა საოცარი ხარისხი ძალიან მაგრა თამაშობენ და ვაფშე ძალიან მაგარი იყო რა კი და ისა რა ქვია საწერად იყო ძალიან მაგარი რა ფსიქოლოგიური სამუშაო პროცესი პირველად შევეხე ეგეთი პროცესი რო როგორი იმაში ბაპატი გაწყვეტინებ რამე გირევია წვლილი იმაში იმ სცენაში მე მახსოვს ყველაზე მკვეთრად ბავშვის დაძინების სცენა თემიკო რო კორიდორში გამოდის კამერა წინა აქ დამაგრებული მაშინ ეგ ეფექტი პირველად ნახე ხო იცი კერძო რო იმაგრებდა კამერას და წინიდან სუბიექტურ ძალიან სტრანი კადრი რო არის რაღაცა ბავშვს ევთანაზიას აკეთებენ თუ რაღაც და ეს რო გარეკილი სახით გამოდის რა კორიდორში ეგეთი სცენა მახსოვს ყველაზე ისე რა მძაფრად მაქედა რო გადავირი აი საოცარი ნათამაშები არ მახსოვს სიმართლე როგორი ნუ აი რაღაც სუპერ სცენა მაგრამ მან როგორი იყო ჩვენ მან თლიან სერიას ჩვენ წერდით რა ესე იყო რა მივდიოდი სცენარისტები ორშაბათს ირაკლი საღინაძე და ქეთი დევდარიანი ასე ვთქვათ გვეუბნებოდნენ რა ამ სერიაში ეს ეს უნდა მოხდეს ერთ ფურცელზე დაწყოთ გვაძლევდნენ და მე მივდიოდი და პარასკევს ასე ვთქვათ სახლში როგორც მინდა და ვიმუშავებდი რაღაცა და პარასკევს უნდა მომეტანო 40 წუთიანი სერიის ანუ ნუ მთელი ფილმია რა ფაქტობრივად მთელი ფილმია გავაკეთეთ სადღაც 12 სერია დავწერეთ სულ საბოლოო ჯამში და გავიდა 7 თუ 8 ხო, რაღაც ბოლომდე არ გავიგე. მე საბოლოო ჯამში მომიწია სადღაც ერთი 4 ან მაქსიმუმ 5 სცენარის დაწერა რა. და ისეთი კაცო წერლები წერდნენ თეონა დოლენჯაშვილი, ბაჭო. სერიოზული მიდგომა იყო, კი. გიგანასარიძე, ხა გიგანასარიძე მარტო ის არის. თამას აცია მაგრად მაქსიმუმ. კი, ანუ ისეთი ის იყო რა. ანუ სცენარს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ლექს, მოკლედ რა, ძალიან მაგარია. და აი ამ ყველაფრის მე იყო თქვენი შოუ. თამათი შოუ. თქვენი შოუ, თქვენი შოუ. აჰა. თქვენი შოუ, გიორგი. თქვენი შოუ იყო, მოიცა. თქვენი შოუ, თქვენი შოუ. რა, რაღაცა მახსოვს.
ამიკო და ფაქო იყვნენ წამყვანები. კი ბატონო, მახსოვს. კი. ეს იყო გიორგი აფციაურის მახსოვს, ვсё, გამახსენდა. ავტორო პროექტი. მახსოვს, გამახსენდა, კი. და მანდიყო პირველად რა, ანუ მანდიყო პირველად, სადაც შენ გახსოვს, შენთვის პირველად. ხო, შენთვის პირველად. კი, თურმე წამნიშნავანი ზაგა გავლი მანამდე, ამ ხელა ბექგრაუნდით. თუმცა სამწუხარო არის, რომ ეხა ხო ხდები ამ ხელა რაღაც მოუყევი და სულ ტელევიზია, ანუ ტელევიზიით რო დავიწყე თეატრალურამდე და მეორე ეგრევე ტელევიზიაში დავბრუნდი, ამან ხელი შემიშალა და წეღან იმიტო თვალზე ცრემლი მომადგა, რო თქო ჩემი კოლეგაო, ხელი შემიშალა სამსახიობო კარიერაში რა, იმიტო რომ გავხდი უფრო მეტად ტელევიზიაში და კამერის უბრალოდ აი ესე არის რა, წერეთლის ისრო არის რა, ტელევიზიაში თეატრალი ვარ, ანუ ეგრე მე ძახები. ხო და თეატრში ტელევიზიაში კი ვარ და აუ კომედი შოუ და რაღაცა და იქ თეატრში ესეც არის, ტელევიზიაში პირიქით რა წარდი რა, რუსთაველის თეატრი და რაღაცა. იმ ეს მისა კლიშე კი. ხო ეგრე ვარ რა და ამიტომ მაგან მოკლედ აი ტელევიზიასთან ამ მიბმამ ხელი შემიშალა სამსახიობო რანაგლია ვოტა აპარა მაგარი ნაგლია რეფს იძახის. კაი, თუ ხელი შეგიშალა, რა იყო ჩემი ცოლის დაკარლები? აბა ეხა მომიყე, ხელი ხო შეგიშალა. ჩემი ცოლის დაკარლები, პერსონაჟი რომელზეც იყო უდიდესია მე, რომელიც ვაფშე არ უყურებს ამ სერიალს, მახსოვს რა ხდებოდა, მე მახსოვს კომენტარებში რა ხდებოდა რა. ჩვენ ხო ეგჭირს ერს რო ვერ მიჯნავთ რა პერსონაჟს და ნამდვილ ადამიანს. ანუ ნახევარ საქართველოს დღემდე ტრანსექსუალი გონი ხარ ხო? ეგ ამბავია. აა მე გეტყვი, ნახევარ საქართველოს გონი ვარ ხო? ან ტრანსექსუალი, ან მინიმუმ გეი. და ნახევარ საქართველოს ვერ მცნობს. ეგ არის. წადე მე გაიზმან ერთი იმ ზმანზე. და გადი. რაიცი რა მოხდეს ქუჩაში, რაიცი. აა ხო, ეხა ჩემი ცოლის დაქალები რა იყო? ჩემი ცოლის დაქალები იყო აი ძალიან დიდი გამართლება ჩემთვის, იმიტომ რომ ელოდიო ვაფშე ეგრე წავიდო და ყველაფერი. აა არა, არ ველოდი. საერთოდ არ ველოდი. აი, იყო როგორი პერიოდი, იცი, მართლა. აა ეხა ძალიან რაღაცა ისეთ ისტორიას ხვები, რომელიც ალბათ ბევრს მოუყოლე, მაგრამ აი ეკამ ჟავანაძემ დამირეკა როგორი პერიოდი, იცი, ფარდები რო ჩამოფარებული მაგ და სახლიდან არ გავდივარ და სიგარეტზე ვეწევი. აი ეგ პერიოდი მაგ მართლა. დეპრესია. ხო, საშინელი. Ну, რაღაცა რა. და აი ამ პერიოდში ხან პირველ საათზე მირეკავს ეკა. რო ყაზბეგში ვარ და რაღაცა როლი მაქვს, მინდა რომ მოხვიდე. და ნუ ჯერ გამიხარდა რომ როგორც მსახიო ისე გამირეკეს და მე ეხა შენც დამეთანხმები როგორც მსახიობი რომ მართლა აი მაგით შემიძლია რომ თქვა რომ ამაყივარ და მაგრად გამიმართალ რომ ბევრი მსახიობი აი ჰაი კლასის მსახიობებზე გელაპარაკები შეიძლება ისე გაიაროს თავის კარიერა, რომ ასეთი საინტერესო როლი არ შეხვდეს. აბსოლუტურად ეთანხმები. ხო, გინდა საქართველოსი, გინდა არა მარტო ყველგან, კი. ეს არის აი როგორი ჯეკპოტი იყო, იცი, ჩემთვის რომ აი მეორე საკითხი კაც მე რა გავა, მე ვამბობ რომ აი ეს საშუალება რომ მომეცა რომ ამაზე ვიმუშაო რა. იმიტომ რომ ეხა ჩვენ ხო ვიცით ეგ ისტორიები და რეალურ ტიპებს და ვიცნობთ კიდეც ნიჭიერ ადამიანებს, შავსახიობებს, რომელიც ვერ იღებენ არათუ ისეთ როლს, როგორც თვითონ უნდა, პროსტა შეიძლება საინტერესო როლი ვერ მიიღო. ესა და ესე გაატაროს თელი კარიერა. ხო, ნუ ეხა იპოლიტე ხვიჭია მაგალითად ამბობდა რომ რაღაცა სხვა რამე მათამაშეთ პირობით, ხო და ეხა. რაღაცა ჩვენ ნუ ძალიან ბევრია ეგეთ. ხო და ნუ არაფერი მივედი აა სინჯი გავიარე, ასე ვთქვათ. და არაფერი დამამტკიცეს და ეხა მან რა იყო მაგაზე რა შემიძლია თქვა რომ პირველი შემიძლია თქვა რომ რო გავიდა ეთერში და დღემდე და ეხა შეიძლება ვიღაცა მაგმაჩინოს რომ ვერ მიც ანუ ვერ მიხვდნენ ვინ იყო მსახიობი ეხა ხო ხო შიდაწრეა ხო ანუ შიდაწრეებშიც ისე იყო რა რომ ანუ ჩემმა ჯგუფელმა ვერ მიცნო რამდენიმე სერიის მერე დამირეკა რომ გიორგი ეს შენ ახალ კაც თუ რაღაცა რა ნუ იმიტომ რომ ეხა გრიმი იმდენად პერსონაჟიც იყო რა რეალურად მაგაშიც გამიმართლა საერთოდ მე ხვდები რომ ძალიან ბევრი ამაში გამიმართლა ცხოვრებაში რომ ანუ ქართულ ტელესივრცეში და კინოში მეგონი პირველი ტრანსგენდერი იყო რა ეს ანუ ხო მეც ეგრე მახსენდება არაფერი სხვა არ მახსოვს არავინ არ არის ეხა არის ეს ზაზა ზედა რა სიცხული როგორ დამავიწყდა ისა პაპუაშვილი გვარი დამავიწყდა ზაზა პაპუაშვილმა რომ მიდიოდა მატარებელში მაგრამ ეგ ტრანსგენდერი არ იყო რა ანუ იმენ ისა გავიხსენო ზაზა პაპუაშვილის არა ეგ რა ის ხო მაგას ვამბ აი რაღაცა ეგეთი 1-2 იყო მაგრამ აი თვითონ ტრანსგენდერი ითამაშოს მე როგორც ვიცი არც თავისი თემატიკით პრობლემა კიდე და ასე არც სატელევიზიო ნიში არ ყოფილა რა და ამიტომ ძალიან უცხო
თვითონ შიდა თუნდაც აი ეს მსახიობებში რეჟისორებში იმაში ანუ ძალიან უცხო ის გაიჩნდა რა ხო და გრიმსაც ახლა ისე მიკეთენენ რომ ახლა მე დავდივარ როგორ ბათინკები სამხედრო შარვალი წვერის უმოშვებული აჩეჩილი რაღაცა და აკუჭური ხო ხდები ანუ სხვა ის არის რა და მაგაში ვერ მცნობენ ეგ იყო ერთი პირველი და ბოლომდე სხვათა შორის ერთადერთი იყო როცა ჩემი აი როცა ასე ვთქვათ ხვდებოდნენ რომ მე ვიყავი აი ბოლო სერიებში ბიჭის სტანსაცმითაც გამოჩნდა ნინო რამდენიმე სერიაში და კაკრას მალევე მორჩა სერია და აი მაგ პერიოდში სანამ წვერი ამომივიდოდა მან თქვა დაეწივნე ხა ხო და აი მან მაგარი რა იყო იცი ხა აი რა კარგი პროდუქტი რას ნიშნავს ხა ჩემთვის შეცდა არის ძალიან კარგი პროდუქტი რა აი მან რა ხდებოდა იცი ხა მე გეტყვი რამდენიმე შემთხვევას რომ აი ვიღაცები მანქანიდან აი გაუჩერებია და აუ ცოცხალი ხარ რომ გეკითხებიან რა ხოდა ცოცხალი ხარ ხოდა თავიდან ცოტა ვერ ხვდებოდი ამ რეაქციებს იმიტომ რომ მთელი სეზონი გავიარე და ვიცი რომ ქუჩაში რომ გავალ ვერავინ ვერ მიცნობს ანუ მაგას არ ვარ მიჩეული რა ანამე მომაძახონ ან რაღაცა ხო გესმის რომ ან მითხრა რომ რანიჭიერი ხარ ან ეს როგორ გაბედე თუ რაღაცა ანუ მაგას არ ვარ მიჩეული და უცებ ეს რომ დამთავრდა და უცებ რო ატყდა რომ ვიღაცები რაღაცას მეუნებოდნენ და ყველაზე მაგარი იყო აი კარგი პროდუქტი და რა სწორად გაკეთდა რა ეს ყველაფერი შალხიძე ვარ რაღაცას ესე უნდა ვიყიდოთ რაღაცას ვათვალიერებ და უცებ ეს ქალი რომ ვაიმე ნინო მეუნება ნუ ჯერცხავს მაგარი ხო და აუ რა მაგარია ვაიმე ნინო მოდი და ეძახისა გვერდზე თავის დაქაოს ვინც ყიდიან იმას რაღაცა ციური თუ რაღაცა მოდი ჩვენი ნინო ცოცხალი ანუ განიცადეს იმის სიკვდილი რა და ერთ-ერთი რომ მოვიდნენ და ვაიმე ცოცხალი ხარ შვილო და რა კარგი ხარ რაღაცა ესე რა და ერთ-ერთი მეუნება მაგარ რამეს აი პროსტა შვილო შენი სერიალიდან გაშვება თუ უნდათ ანუ მაგასაც ახლა რა თქმა უნდა ხდება რომ მე მსახიობი ვარ და რახან მოკლე შენი პერსონაჟი სერიალში არ ვიქნები შენი სერიალიდან გაშვება თუ უნდათო იქნებაო ვითომ სასწავლებლად წახვედი ეგ გაიკეთებინა და არ მომკვდარიყავიო ანუ აი როგორ განიცადე იმასაც ხდება რომ ეს ყველაფერი არის რომ რაღაცა ცოტათი ხდება მაგრამ აი როგორ განიცადეს ამ პერსონაჟის ის რა იყო სუპერ გამოძახილია მაგრამ ასე სწორია ეგ ხა რომ მითხრა აი მეთქი აი არ ვიცი რა და ცოტა ატირდი ხო ცოტა შიგნით ტირე ხა ესეთი პროდუქტი რო შეიქმნა ეს რა თქმა უნდა არის ძალიან კომპლექსური დამსახურება იმის რო სცენარის სწორად დაიწერა რეჟისორმა კარგად იმუშავა ნუ რაღაცა რა და მოკლედ კითხვაზე პასუხი რო ჩცდ რა იყო რაც მკითხე და რითაც დაიწყე რა ჩემთვის იყო ძალიან დიდი ჯეკპოტი. თან იმის ფონზე რაზეც წეგანს უწუნები რომ ანუ სამსახიობო ის არ მაქვს და ეგრევე უცებ ეს აი მხელა ჯეკპოტი რა. რაღაც იმაში კი არ გამოჩნდი. არა, დაუდგეთ ახლა სუპერ ჯეკპოტი იყო, რომელიც დარჩება და ანუ ეგეთ ჯეკპოტი იყო, რომელიც დარჩება და დარჩება რა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა აი ყველას. ათლია ხო ეს მე მგონი მაგარი ბედი აქვს. არა, ეხლა გავაანალიზე შენ ნაბიჯები და დევსკი ბედი აქვს. Ну, ეგრე გამოვიდა, ხო და თან ხო, კიდე ერთი, საერთოდ არ ძალიან ვერიდები ხოლმე რა სახელებს ჩამოთოს, მაგრამ ერთი სახელი უნდა თქვა უცილოდ ჩიცდოსთან დაკავშირებით. ბაია. აი როგორი პარტნიორია? ანუ ჩიცდოსთან ბაია დავალწარ. აი როგორი პარტნიორი და როგორი ადამიანი და აი მართლა ნელიკო როგორც უვლი და ისე მივლინე, იმიტომ რომ ეხა იქ მა ეხა ბაია არის ხო ხო ხდები და მე ვარ ესეთი გამოუცდელი მსახიობი პატარა და ეხო ბაია დვალიშვილთან ერთად გავარ კამერის წინ ხო ხდები და მაგ მხრივ ან გინდა მაგ გამხნევება გინდა აწყობა პარტნიორობა ეხა შენ და ვინც ჩათეს ეგეთ დიდ არტისტებთან ერთად მუშაობა აი დიდ არტისტებთან და თან დიდ ადამიანებთან დიდ ადამიანებთან მე არ ვიცნობ მე ერთხელ ფილმში ვართ ერთად ლურჯ ფრინველში ან დიდად შეხება არ მქონია რამდენიმე სცენა მქონდა მაგრამ ვიცი ყველასგან როგორი პირველ რიგში საოცარი ადამიანია და მე რა მაგარი არტისტია უკვე ამას მეტყობა. ხო, ნუ ეხა მაგარი არტისტი რო არის რაღაცა და აი მოკლედ რა ყველა მხრივ ჯეკპოტი რა. დანარჩენთან ჩცდს ხალხო, დანარჩენთან ბოდიში ყველა მახსოვხართ. ყველა ახსოვხართ ყველა მე. მე ძალიან მახსოვხართ. მე მაგრადერსკათ მოხდი, ხო იცი? იგივე ეკარეკავს, ანუ რატოღაც რო სხვამდარე. ეკარეკავს და მანამდე გადავთ, მე გადავებია, რომ ბიჭო, აი ყველა გადაიღესო. ანუ აი ვაფშე ყველა გადაიღესო. და სამეზობლოში ყველა გადაიღეს შენთან, ხო ხო და შენ რატო არ გიღებენ და ცოტა რო წყინს, ხო იცი? მეთქი, მამეც. რა, რატო? მეთქი მირეკავს ეკა. რო მოდიო და აი ტელეფონსა დაახეთე. ხო იცი რომ მოვიდა ჩემი დრო. ეხლა განახებთ, რას ნიშნავს არტისტობა და მივედი და მეთქი რა როლია თქო და
გაირულია. აცი შენზე არის ეს სერიალი ამეული. მართლა მეუთხარი, კიო. ჩავხედე სამი სიტყვა ასე რა. თქვი ალბათ პერსპექტივაში ფიქრობთ, ხო? კიო შენთვის აიო, ეხაო დევდარიონიო, მარტო შენზე ფოტო უდევს სახში და მე უნდა ბეჭდო შენთვის. ზუსტად ვიყავით 13 წამი სერიალში, რაღაც ორი სერია თუ სამი სერია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამხელა პერსპექტივა მომეცეთ. კაი, ეკხუმრობით. აა, თავარი რაც მინდა, თავარი იდეაში არ არის, მაგრამ მე რაც ყველაზე მეტად მეამაყება და ამაზე იმის ჭორავების ჩაწერაზე გელაპარაკებოდი. პროექტი, რომელიც თვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე ხარისხიანი და ყველაზე კეთილი და ყველაზე გემოვნებიანი პროექტია დღეს საქართველოში და ამას ჩემი სიტყვების გარდა მისი ნახვები, გამოძახილი და როგორი პერსონები რა სიტყვებით მოიხსენიებენ, ისიც ლაპარაკობს. ჟოზე. მე მახსოვს ჟირაფი ჟოზე, ხო, ვინც აი ჟირაფი ჟოზე მეგობრებო, ვინც არიცით, ეს არის мама ჟოზესი და ყველაფრის განსახიერება ჟოზესი. ამ ადამიანის იდეა არის და უნიჭიერეს გუნთან ერთად ქმნის, რომელიც მამამაზეც ახლა ვისაუბრებთ. რამდენი წლის წინ თამაშობთ ფედაშენ შენთან ოფისში კარტებს და რაღაცებს? 2 წლის წინ? აა, სადღაც 2-3 წლის. მაგ პერიოდში იწყებოდა. მაგ პერიოდში იწყებ ნელ-ნელა ქოქავდი რაღაცებს მახსოვს. ხო, იყო მეორე ეტაპის დასაწყისი. მოყევი საიდან გაჩნდა ჯერ ჟირაფი რატო? ანუ რა მართლა მეტი რატო? ჯერ ულამაზეში და უსაყვარლე ჟირაფია ორი აზრი არსებობს. რატო ზებრა რა ვეფხვი არ ვეფკაი ბოროტია. ისეთ კეთილი ტიპები რა რაღაცნაირი. საიდან გაჩნდა იდეა? ელოდი თუ არა რომ ინდუსტრია შექმნიდი უზარმაზარს და ბავშვების ნომერ 1 კუმირი გახდებოდა ეს პერსონაჟი? საიდან სადამდე? აი ეს გზა მომიყევი რა. საერთოდ ეხა რატო ჟირაფი არის ესეთი კითხვა რომ ეს ხშირად მისვამ. ხო, რატო ჟირაფი? აა და ამაზე მაქვს ხოლმე ესეთი პასუხი, ბევრნაირი პასუხი მაქვს რა, მაგალითად ის რა მნიშვნელობა აქვს, აი ჟირაფი თვითონ არის აა მართლა ეგრეა რა, ჟირაფი თვითონ არის მულტფილმური პერსონაჟი, აი დანარჩენი ცხოველები რო აიღო. ხო. ანუ ძალიან ამოვარდნილი ტიპი არის, რა თქმა უნდა, არაპროპორციულია. კი, ცხოვრებაში მულწაშკა არის, ხო? ხო, ანუ რაღაც ფერადი მაღალი. მე რა იმას ანატომიური აგებულებაც რაღაც ხანაერი აქვს, ანუ გული აქვს ზედმეტად ძლიერი, მართლა მაგრამ არა, ჩაწუდი ხო ჟირაფი შეისწავლე ბოლომდე. კისერზე რო წნევით სისხლი აიტანოს, იმას აქვს პროპორციულად უფრო დიდი ზერგული. შენ ნერვამდე ხან ჩადის ფიქრო, უფრო კლაპავს. აგენ და გარკვე სტატისტიკა, რამდენ ხანში ჩადის კუჭი. კიდე აქ ძალიან საინტერესო ტვინის სისხლძარღვების აგებულება, რატო? იცი რომ ამხელა სიმაღლიდან თავს რო დაბლახის, ტვინში სისხლი რო არ ჩაეცეს, წეს ტვინში სისხლი უნდა ჩაეცეს, მაგრამ ისე აქვს აგებული, ანუ სხვა იმან რო თავი დახარო ცხოველმა იმას რაღაც მოვა და ამ აი რაღაც უცნაური აგებულება თვითონ ბიოლოგიურად ანატომიურად აფრიკულ ტომებში აქვს ძალიან ისეთი მნიშვნელობა ჟირაფს მაგალითად ერთ-ერთი ტომის მიხედვით სახელი არ მახსოვს და რომ თქვა არასწორად მაინც ვერ მიხდეთ ძალიან არ გაიგოთ ეკვოტია რო თქვა ძალიან არ გაიგოთ არის როგორი რაღაც იცი რომ ტომი ვაჩათ ჩვენი სიზმრები ან ჩვენ სიზმრებში არარეალურ იმენს ხედავთ არსებებს და ჩვენი სიზმრებიდან ესეთი მითია რომ ჩვენი სიზმრებიდან ეს პერსონაჟები გადმოდიოდნენ მითოლოგია არ გადმოდიოდნენ მე ისევ ჩვენი სიზმრებში ბრუნდებოდნენ და ჟირაფზე ამბობენ რომ ეს არის პერსონაჟი რომელიც ჩვენი სიზმრებიდან გადმოვიდა და უკან ვერ ბრუნდება რა შეეტია ხო რაღაცა ფანტაზიის ნაკოფი არის რა ჟირაფი და ცოტა დინოზავრია რა შეხედა რა აი ყველა ხო ცოტა იმის გადმონაშთია რა ცოტა დინოზავრია ზომებით აგებულებით რაღაცეებით და მადლობა National Geographic-ის სერიას უყურებ გონიე. აი ამ ყველა პრიზმე როგორ გადაწყვიტე რომ ეს ტიპი გექცია მთავარ ტიპად საქართველოს მულტფილმში. ხო, ეს ტიპი არის მეორე, ანუ ესე იგი თვითონ ტიპი რომელიც ავირჩი არის და უკვე საინტერესო ტიპია ჟირაფი. ჩვენი ჟირაფი ანატომიურად კიდე განსხვავდება. მეორე მიზეზი რაც ეს კომპლექსური მიზეზია რა, ესე არის რომ აი მოდი ჟირაფი არ მე ხა რამდენიმე მიზეზ რა რა პროცესებიც გაიარეთ ხო? მეორე არის რომ ჟირაფი არის უცხო ცხოველი ჩვენთვის, ეხა ენდემური ცხოველი არ არის ხო ჩვენთან არ ბინადრობს. ხო, კახეთში არ ნახავს ბოდიში. ხო, არ შეხვედრი. თუშეთში და არ არის. და ეს ეხა ბავშვისთვის რაღაცა ცოტა ეგზოტიკურ და საინტერესოებას ქმნის, ხო გესმის? იმიტომ რომ აი არ უნდა ჟირაფი საინტერესო არ ნახავს რა, არ ბავშვია ისინი ნამდვილი ჟირაფი არც მე მინახავს. მე ვირახავს მაგარია. მაგარია, ჩინეთში ნახე სტაფილოებს შევაჭმევდი ეს. ხო, აა ხო ჩინეთში ნახავდი. ჩინეთში იყო, პანდაც ნახე ეგეც ნახე მაგარია. აა ხო და მოკლედ ეგეც არის რომ ცოტა უცხოობის და საინტერესოების ისა აქ, ოღონ ინტეგრაცია მოახდინეთ ამ უცხოს და ჩოხა ჩავაცვით. და ამასთან ერთად კიდე იყო ასეთი ტექნიკური მიზეზიც, რომელიც ეხლა მოყვა შინარსობრივი მიზეზები. ტექნიკური მიზეზი არის რა? რომ ეხლა რო ფიქრობთ, რომ რა პერსონაჟი, რა პერსონაჟი? Ну, პირველ რიგში თქვით, რომ ადამიანი არა, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა როცა ვფიქრობთ, რომ მე და კემომ დავიწყეთ ამაზე ფიქრი.
და როცა ფიქრობდით რომ აი ხა შეგვექნა საგანმანათლებლო რომ აი პერსონაჟი რომელიც ასწავლიდა ხა პირველ რიგში ვთქვით რომ ადამიანი არა იმიტომ რომ ადამიანი ვინც ადამიანი რომელიც ასწავლის ბავშვის ეწყავს ხა ჩვენ გინდა სხვა რაღაც ან მითიური ან ცხოველი ან ფრინველი ნუ მითიურს ვფიქრო ძალიან რთულია რომ რაღაც არარსებული მოიფიქრო ფასკუნძზე წახვედი ხო რაღაცაზე რა რაღაცნაირი ახალი უი მთელი აგებულება და მოკლედ ცოტა რთული იყო რა და მაშინ ამას ჰობის ფორმა ქონდა რომ საღამოებით ვიკრიბებოდით კემოსთან და მოდი მულტფილმები ვაკეთოთ რა. ფრინველი ტექნიკურად ძალიან რთული ანიმაციისთვის სამოძრაოა და დარჩა ცხოველი. ეხა ცხოველებიდან რომ თქვით რა ცხოველები ეხა პირველ რიგში გამორიცხე დათვი, ძაღლი, კატა რაც ძალიან გავრცელებული არის რამდენიერი დათვი პერსონაჟია. ხო, რაღაცა რა და რაღაც ისეთი რაც არ ყოფილა რა. და მართლა ეხა ჟირაფი პერსონაჟი ძალიან ბევრს ვერ გაიხსენებ რა. და მოკლედ აი ამ მიზეთ ცოტა ტექნიკური, ცოტა გამოსავალ, ცოტა გავიოლეთ, ცოტა ჩვენც მოგვეწონა რაღაც, ну მოკლედ შეიქმნა ჟირაფი. ეხლა თვითონ ეს იდეა საიდან შეიქმნა? ერთი ის რომ ну მულტფილმები როგორც ახლა ყველა დისნეიზე გაზრდილი ანალოგიური მეორე უკვე პიქსარი რო წამოგვეწია და იაპონური ანიმაციები მეგობრებო, ჩემ მეტკივილი და სიყვარული. ეს და შემილია ვთქვა. საოცრად და იმდენად მომწონდა რომ იმ მუსკულების არ იყოს ერთხელ ავიღე და ჩემ მეგობრებთან ერთად დავწერე სრულმეტრაჟიანი მულტფილმის სცენარი. მეორე თუ მესამე კურსზე ვიყავი, არ მახსოვს. ახლა დავწერე და მაგდროს ხო იცი რომ ყველაფერი ისე გონია, რომ აი გონია რომ სო აი მაგარი. და ისა რა ქვია? Ну მეთქი აი ხა ის უნდა გავაკეთო. მივედი იქვე თეატრალურში ანიმაციის ის რაც იყო ფაკულტეტი თუ კურსი თუ რაც ქვია ამ ჯგუფთან მივედი, შევედი რომ მეთქი სრულმეტრაჟიანი მაგ ა აბა გავაკეთოთ. კარგად და გაიხურე ხო ეგრე. ხო და იქ დავხვდა ლადო სულაქველიძის ჯგუფი იყო. ეს გამოცდილი ანიმატორი და გოგოები იყვნენ და იმან ესე მიყურე. ველაპარაკებოდი იმის სტუდენტებს რა და ამ გოგოებს რომ მეთქი ესე გავაკეთოთ. აბა რა უქნა რა თან ვცდილობ რომ დავარწმუნო რომ ხალხო მაგარი სცენარი რა აღა დავიწყოთ სრულმეტრაჟიანი ამან მიყურა და შვილო, ეხლა ცუდად კი არ გაიგო ეს ბავშვები ჩემს. უკვე გაიდასაცხისია. არა, ეხლა ცუდად არ გიგო. არ კი არ ვერევიო ბაბა. ეხლა გამასწარი აქეთ და თორე. ესენიო, ჩემ შვილები არიან და მეო, ჩემთვის არ არისო სულ ერთი ესენი სად მოხდებიან და ეხლა ეს სრულმეტრაჟიას შეეჭიდეო და რაღაცა, მაგრამ მოდიო პატარებით დაიწყეო. რა მოდი, ჯერ ერთწუთიანი გააკეთე. მე გააკეთე საათნახევრიანი. Ну, мене марта но მივხვდი ფინანსები გავარკვიე, რა ჯდება, რაღაცა მივხვდი, რომ სრულმეტრაჟიანს ვერ გავაკეთებ. მაგას ვილაპარაკებთ, გული გამისყდა იმ დღეს რომ მითხარი. ხო. აა, მაშინაც კი რა ეხაც გვიჭირს გაკეთება და ეხა მაშინ როცა არაფერი და დავიწყეთ, ну, მე მოკლემეტრაჟიანი ისინი გავაკეთოთ. კემო გავიცანინ და მეთქი, აბა, სცენარი ჩემი კალამი შენი, თუ რაღაცა სახატავი ფანქარი შენი და გავაკეთოთ. მოიფიქრეთ რამდენიმე ჟანრის ის, რა ქვია, ანიმაცია. მოკლემეტრაჟიანი რა 5 წუთი. მაშინ ჟოზი არ არსებობს. თავშიც არ არსებობს. აი ხა ერთ-ერთი რა რო ვთქვით რომ ესეთ ესეთ გავაკეთოთ, ერთი ვთქვით რომ მოდი გავაკეთოთ პაროდია დავუშვათ და გავაკეთეთ ორი პაროდიული ანიმაცია, ერთი იყო აა ვანდამის ვოლოს რეკლამა რო იყო გახსოვს? მაგის პაროდია გავაკეთეთ ანიმაციით აა და მეორე გავაკეთეთ შენ მე მგონი იცი ეგ დათა თუთაშხეს პაროდია. ვაიმე, ეგ იყო ჩემი საყვარელი ანიმე, ეგ როგორ დამავიწყდა. ეგ გავაკეთე. აუ ეგ რა იყო? ეგ იყო გენიალური, ხალხო. ხო, ანუ პაროდია გავაკეთე, პაროდიის ჟანრი და იუმორისტული მეთქი ეს გავაკეთოთ. რა ერქვა? ახალი ვერსია. ეგ იყო არსებული პროექტი არის იდეაში how it should have ended, ქვია, ანუ როგორ დამთავრდებოდა. ხო, ეგ ანუ რაღაცა ცნობილი არის YouTube-ში ეგ სერიები და თუთაშხიასი. არა, წავშალე და დამიბლოკა და მე მგონი მეცა არ მაქვს. ფიქრე დავლინკავდით ხო ხახო აი იცი როგორი ცინებდით, აი როგორი მაგარი გაკეთებულიო. აა ხო, ნახვისთვის მე მგონი მაი ვიდეოზე არ და თუთაშხი ახალი ვერსია. თუ მოძებნი აუცილებლად აღწერაში იქნება. ხო. და მოკლედ გავაკეთეთ ერთი აი ეს ორი პაროდიული ასე ვთქვა და მეთქი ერთი საბოშოც გავაკეთოთ. საბოშო როგორი გავაკეთოთ? საბოშო ხა ბევრი მიმართულების არის და ძალიან გრძელად ხوار ლაპარაკობ. მოკეთ პირიქით მინდა რომ უფრო და უფრო გაშალო ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ვიცი რომ მაყურებელს მაგრად აინტერესებს. და მოკლედ, იმიტომ რომ აი მოკლე პასუხები მაგიტო არ მაქვს, რომ ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯი ესე ხდება ხოლმე, რა. ყველა ნაბიჯი მინდა ვიცო. აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი. მოკლედ საბავშვოზე ვიფიქრეთ, რომ საგანმანათლებლო გავიკეთებინა რატომ? მე მუშაობდი საბავშვო ცენტრში, ანიმატო გამრთობა და ასე ვთქვა, თეატრალური სტუდენტების. ხო და მან ვეჩეხებოდი ეს რაღაცას, რა, ბავშვებს სკოლამდელი ასაკის ბავშვებს რო ათამაშები და ბურთებით რო ათამაშები, ხო, გადაყრი მოიტანეთ, რა. ხო და ეხლა სანამ გადაყრი ხო ხდები რაღაცას იგონებ რო გაწელო ეს დრო, უფრო საინტერესო გახადო რაღაცა და
ვიღებდი ხოლმე რომ აბა ფერადი ბურთები ბავშვებო ეს რა ფერია ეს რა ფერია აა უმეტესობა არის 60% უმეტესობა იყო დალტონიკი ვერ აკავდე ხალხო სადღაც 60% 50% მეტი მო ნახევარზე მეტი პასუხობდა ინგლისურად რა ფერია რო ეკითხებოდი ბავშვი მე უნდა red yellow purple რაღაცებს რა სადღაც 20% იყო ესე 20-25% რომელიც პასუხობდა რუსულად ამას რა ცენტრი იყო სათხდება ეს არა ყველგან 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 ექსტატისტიკა რა იყო ხო ეხა გეტყვი რა იყო ეს მიხვდი რა ესეთ პრობლემა რომ ბავშვები უყურებდნენ ინგლისურ და რუსულ ანიმაციებს და იქიდან იმახსოვრდნენ მე ხა მე გელაპარაკები 3-4 წლის ბავშვი იმიტომ რომ ეხა 6-7 წლის ბავშვი უკვე ეგრე აღარ არის და 8 წლის ბავშვი იმ პატარას არეული აქვს ეგენა რა ასე თქვა და ანუ მიხვდი რომ ესე იგი იმას უყურე ესე იგი ქართული არ არის რა ანუ რეალურად არისო და მე მგონი ეხაც არ არის დიდად ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ეგრევიც ну жозезе популярული მეცადა ეგ 2000 არასელს ხო და ну რომ მივხვდი რომ მეთქე ეს პრობლემა ესე იგი ეს ის არის რა საჭირო რაღაც არის ესე იგი ამას უყურებენ იმიტომ რომ არ არის ხო რაღაცა და ვიფიქრეთ გავაკეთოთ ესეთი პერსონაჟი ვინც ბავშვებს რაღაცებს ასწავლის ქართულად იმიტომ დანიშნეს ყველაფერს ინგლისურად სწავლობენ და იმასთან ასწავლის ქართულად და მერე იყო უკვე ეგ ეტაპი რომ ვინ ანუ ადამიანი არ გვინდა იმიტომ რომ ადამიანი ისეთს ბავშვებს და დედა ასწავლის, мама ასწავლის, მასწავლებელი ასწავლის, მოდი ისეთ მასწავლოს მოусმინოს მივედი ჯირაფამდე და საუკეთესო ფორმა მოვიფიქრეთ ჩვენი ფორმულა წარმატების მე შემიძლია ვთქვა რა არის ჩვენი ფორმულა არის მარტივი გაართე და ასწავლე ეს ძველი ფორმულა არის ჩვენ არ მოგვიგონი ეს რაღაც ანტიკურ პრინციპში თეატრის ფორმულაც ეგ არის რომ ასე ვთქვა ჩვენ გაართო ბავში მაგრამ ამ გართობაში შეაპარო რაღაცა და ეგ პრინციპი ავიღეთ და ახლა გართობის ყველაზე კარგი ის რა ქვია ბავშვისთვის არის სიმღერა ხო პატარა ბავშვი სიმღერაზე ერთობა და ну მერე აი ეხა უკვე აქედან გაიზარდა რომ მიშა ცინცაძე უნიჭიერესი ადამიანი როგორც იუმორისტი და მსახიობი არის უნიჭიერესი მუსიკოსი და საოცრებებს წერს და რაც ჟოზეზე წერს და რაც შაბათი შოუსთვის და ვანო შოუსთვის წერს იმაზე უფრო მაგრებსაც წერს რომელიც ესე არ არის ცნობილი ფართო საზოგადოებისთვის და მიშამ ასე თქვა დაწერა მაჩუქა ეს სიმღერა. იმას მომდგა მეთქი აი ეს ვაპირებ და სიმღერა რომ დამიწერო რაღაცა მაჩუქა. Ну მე ერთი სიმღერა, ორი სიმღერა დაწერა, ჩავწერეთ, მე რაღაცა ვიწვალეთ, გავაკეთეთ, მე გამოჩდა ერთი გოგო, ესეც საოცარი ამბავი იყო, რომ გავაკეთეთ პეიჯი, ესა Facebook გვერდი სტუდია ველოსიპედი და იქ რაღაც ანიმაციებზე რაღაცებს ტვირთავდი რა ინფორმაციებს. ჩემთვის თავისუფალ დროს. ამას ახლა რაც გეუბნები, მაშინ რუსთავში მუშაობდი და კემუც სადღაც მუშაობდა და აი ჰობის ჰობის დონეზე იყო რა. და ერთხელ ამ Facebook გვერდზე ერთი გოგო იწერება, რომ აუ ეწერა ანიმაციური სტუდია ველოსიპედი. თითქოს მართლა ანიმაციური სტუდია ვიყავთ მაშინ რა. იმიტომ არაფერი რა. და ისე რა ქვია, ამ გოგო მოიწერა, რომ ისე რა ქვია, აუ ანიმაციური სტუდია რა მაგარია, ანიმაციური სტუდია ხარ და თქვენთან მინდა მუშაობაო, რა, რომ არ ანუ მე კი არ ვარ, მე დიზაინერი ვარ, მაგრამ თქვენთან მინდა მუშაობაო. მე ვთქარი არაფერი კაც ჩვენ ანიმაციო, აი ორნი ვართ რაღაცა ესე ესე და ისე უბრალოდ გითხრა, რომ შენ საცხოვრებლად აღმოჩა ჩემ მეზობელი ყოფილა, ჩემ წინ კორპუსში. და მეთქი, ანუ მაშინ შევხვდი და გეტყვი, არა მეც მაქვს იდეებიო რაღაცები და მეთქი ვილაპარაკოთ რა. და მოკლედ შევხვდი ამ გოგოს, იყო ძალიან მოტივირებული, თამუნას არ ქვა, იყო ძალიან მოტივირებული, რომ აი მულტიმე მიყვარს და მინდა რომ გაკეთეს და რა, რაღაცა და თქვენს გვერდით ვიქნები და მოკლედ მოხდა ესეთი რაღაც, რომ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ჭირდება ფინანსები რა. ეხა კი ემო მიშა, მე რეზო ბლიაძე, მაგრამ რაღაც ფინანსები საჭიროა რა. რაღაც კი ძალიან დიდი ფინანსები მე რომ გადავალთ მერე ვილაპარაკებთ უფრო დაწვილებით. კი, გამიფართოვდა თვალები. და მოკლედ რო გავაკეთეთ ერთი სერია რაღაც ისე რა, თამუნამ გააკეთა და პირველი სერია იყო მხიარული მათემატიკა. და დავდე, ჩემ გვერდზე დავდე, არ ზველოდებოდი რომ რაღაც ან გაპი ან რაღაცას სპეციალურად გამიპიარებინა. შემთხვევით უბრალოდ რამდენიმე თვის მერე აღმოაჩინე რომ ქონდა 9.5 მილიონი ნახვა. ახლა მაშინ 9.5 მილიონი ნახვა ბევრია. ეხლა ძალიან მაგარია. 9.5 მილიონი ნახვა ძალიან სერიოზული. ხო, ჩვენ უბრალოდ გადავეჩვიეთ მადლობა ჟოზეს თორე 9.5 მილიონი ცოტა არა. ხო, და გამიკვირდა რა, დღემდე ვერ ხვდები ვინ მიაგნო ამას, საიდან მიაგნეს. ნუ, ბოლოს დავასკვნე რომ მასწავლებელმა, მე სკოლაში ძალიან აქტიურად იყენებენ ჟოზეს პირველ კლასში და ბახში. რაღაც მე ორ კვირაში შევედი უკვე 100.000 აქვს მომატებული, 200.000. ახლა მე მივხვდი რომ უკვე ტენდენცია საიტი. სერიოზულად უნდა მივხედო ამ საქმეს.
და თან ჩემი დროც რუსთავიორში პირადი დრო ასე ვთქვათ იწურებოდა რა, იმიტომ რომ იქ ну, მოკლედ 5 წელი ვიმუშავე და მივხვდი რომ სადღაც რაღაცა ხა ცვლილება მინდა, ისმინა, ისმინა. Да, უკვე რომ მივხვდი რა ამ ყველაფერს რაღაც სერიოზულად უნდა მივხედო რაღაცა, ამას თავისთავად დაჭირა ფინანსები და აი ეს გოგო რომელმაც აი ესე უბრალოდ მოიწერა და რაღაცა და ფაქტობრივად არც ვიცნობდი ნორმალურად, რამდენიმე თვის გაცნობილი ყავდა მითხრა ესეთი საოცარი რაღაც, მე მგონი ახაც გამიმართა რომ მე მომავალ წელს ვაპირებ წასვლას საზღვარგარეთ, სასწავლებლად იმ სწავლის ფული მაქვს. Да тугина გასესხებ და ჩავდოთ ამ საქმეში. კეთილი ადამიანი ხარ, ადამიანთა ადამიანი ხარ. ანუ ეს ხა იყო აი როგორი. ისაჩუკარი ქვია მაგ ყველა. გარდაჭე, იცი რა ხო რა. ლაკი ბასტერი ხარ, ძმაო, გეუბნები, მაგარი ლაკი ბასტერი ხარ. კი, ეგრე გამოვიდა. და ნუ მოკლედ გავაკეთეთ ერთი სერია, მივედით პირველი სპონსორი ვიშოვეთ. და მე უკვე მივხვდით რომ ამ ყველაფერს მარტო შემოქმედებითი ის არ ეყოფოდა და ჩემი ბავშვობის მეგობარი ირაკლი ნადირაძე რომელსაც ცალკე განათლების სამინისტროში მუშაობდა და ქონდა გამოცდილება არასამთავრო პროექტების მენეჯმენტი რაღაცა დიდი თანხები ფინანსური იმის მართვა და ასე შემდეგ USAID და ავსტრიის ILCH რაღაც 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 ამას უთხარი რომ მოკლედ ირაკლი ძმაო, აი ესეთ რაღაცას ვაკეთებ, შემოქმედებითად ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ამას სჭირდება მეორე მხრის მენეჯმენტი რა, ფინანსების მართვა, საერთოდ იქ რა ხდება ეს ხელშეკრულებები თუ რაღაცა და ნუ დამატებითი მოკლედ ფინანსების მოძიება ისის და თუ გინდა შევერთდეთ. აი ირაკლისაც დაახლოებით ეგ პერიოდი ქონდა, რაც მე რუსთავიორში რო აი თავის აღწურვის და რაღაცის და საჭირო დრო, საჭირო მომენტში მოხდა ერთ ისეთ ყველაფერი. მე და ირაკლიმ დავაფუძნეთ შპს სტუდია ველოსიპედი. აჰა. აი ის რო დავაფუძნე და შპს სტუდია ველოსიპედი რო იქოქებოდა, მაშინ მოხვედი შენ ჩემთან და იმერე. მაშინ ხო. ეზოში ყაყაჩო ყვივის. კი ბატონო, კი ბატონო. იგი რაღაც. საოცარი ისტორია, მართლა გეუბნები, ანუ ეხა მოსაწყენად თუ არ ყვები? არა, მოსაწყენად თუ არ ყვები, ეგ ფაქტია. ამ გადმოსახედიდან, აი ხა რაც მოყევი, ყველაზე მკვეთრად რა დავაფიქსირე, იცი რომ კიდე ერთხელ გეუბნები, ლაკი ბასტერი რაში ხარ, იცი რომ საჭირო დროს საჭირო ადამიანები გამოჩნდნენ. და რაღაცები ისე დაგილაგდა როგორც უნდა დაალაგებულიყო რა ძალიან ისუათია ცხოვრება შეიძლება ერთ რაღაცაში გაგიმართლოს და მე რეიწება რაღაცა ბრძოლა რომ დანარჩენი შენი თან მაგ გოგოს გამოჩენა ის რომ სწავლის ფული გადადებულია ადამიანი ხო სუპერ მაგას გეუბნები ლაკი ბასტერ მე ლაკი ბასტერ ჟოზე რომელიც ეხა თანხებს მინდა შეხა ის მახსოვს იქ რომ რამის დავლია ერთი ბოთლი კორვალონი თუ რაღაც ხა ხალხს გონია რომ ეს მარტივი გასაკეთებელია რატომღაც ესე მგონია მე ეხა მითხარი რა გიჯდება ერთი სერიის გაკ რატო ვერ ხდება ეს ძალიან სწრაფას ეს ერთი ხალხს უნდა ბევრი ეგ ვიცი რომ მოთხოვნაა რომ სუნდა რომ ახალ-ახალი სერიები გამოვიდეს და ეს არის დაკავშირებული ისე ფინანსებთან თქვით ან ხარ აჯდება ერთ სერია ერთი სერია მეგობრებო საშუალოს ვამბობ ქრონომეტრაჟი რამდენია სერიის ნუ ყველაზე დიდი გოგ 8 წუთია ყველაზე დიდი 8 წუთია ხო ხო ერთ სერიის დამზადება სჭირდება სადღაც ერთი თვე ხო. აი, ორაი შე როი, ყველაფერი რომ იგზერდები, ჩვენ შემოჭი არ არის ხოლმე ყველაფერი იგზერდება. ხან იმის ფული არ აქვს, ხან იმას არ წალია, ხან ამას ეს არ აქვს, ხან ის არ აქვს. საშუალოდ ჯდება ეს ყველაფერი სადღაც 10000 ლარი. ერთი სერია. ვაიმე ხალხო, ვაიმე. ამ 10000 ლარში ბუნებრივია შედის გადასახადები, სადღაც 10000 ლარიდან ხელფასება დრო გასცე, სადღაც 3000 ლარი საშუალოდ მესამედი მიდის. ასე ვთქვათ DGG საშემოსავლო საპენსიო და ასე ვთქვათ, მაგრამ მე რომ ეს ხელფასები გავცე ხო, ანუ პირადად 7000 ლარი რომ გავცე ადამიანზე მიწევს რომ მოვიზიდო 10000 ლარი, ანუ 10000 ლარი ვიშოვო ერთი სერიისთვის. ანუ შენ ესე ყოველი სერიისთვის ინდივიდუალურად ეძებ ტიპებს, რომელიც ფულს ჩადებენ, ანუ სპონსორები თუ არის რაღაცა შოუ პერსპექტივის სპონსორი. ეგ ხარ ძალიან ისეთი ფინანსები არ აქვს ჩვენ დაალაგებული, იმიტომ რომ დასაწყისში განსაკუთრებით იყო რომ ფულს ვინ ჩადებს კი არა ფულს ვინ გვასესხებს იყო რომ ვინმე გვასესხოს ფული და ისვალები დღემდე გვაქვს და მეორე არის რომ ეხა შემოსავლის წყაროები ჩვენი რა არის YouTube-ი არ ითვლება ბევრს გონია რა ხან ამდენი მილიონი ხო მაღაზიას ვისაუბრეთ იმიტომ რომ სხვანაირად არის თქვენ პრინციპი ხო სხვანაირად ითვლება საქართველოსი დაბალი არის იქ რეკლამიდან პროცენტი არის არა მარტო ნახვებით კი თან made for kids აკეთებ შენ და 70% რეკლამა ხო ხო იქ რეკლამები არ არის შეზღუდვები რაღაცა ნუ მოკლედ აი YouTube-ის ერთი თვის შემოსავალი ქირას თუ გადაიხდეს და ყავაჩაის გვიყიდის ძალიან კარგი იქნება რა და და მეტკრულ საქართველოს სამწუხაროდ. თან მე მინდა ხაზი გავუსვა და თქვა რომ ეს თანხები არის ის თანხები, რომელსაც
ეს არის ენთუზიაზმით აღებული თანხები ამ ადამიანების მიერ. აი, იმიტომ რომ ერთი სიმღერა ღირს უფრო ძვირი, ვიდრე მე ვიხდი. ერთი წუთი ანიმაციის გაკეთება ღირს უფრო ძვირი, ვიდრე მე ვიხდი. ანუ შენ გაგიმართლა კიდე მაგაშიც. მე გამიმართლა იმაში, რომ პრინციპში ჩემს გარშემო ვინც არის და მე ვის გარშემოც ვტრიალებ, აი ეს გაერთიანებული ტიპები ხართ. არიან ენთუზიაზმი. ხო, ანუ ხელფასზე შენთან ესე არა, ხელფასის გამო მარტო შენ გუნჩი არავინ არა. არა, იმიტომ რომ ეხა მარტივად გეტყვი, ეხა ანიმატორებს თუნდაც, ხო, ეხა ანიმატორ შეუძლია რომელიც ფრილანსერია და სახლში მუშაობს, შეიძლება ერთი შეკვეთა გააკეთოს რაღაც 3 წუთიანი ანიმაცია და აიღოს 5000 ლარი, რომელიც გააკეთოს 2 კვირაში, 3 კვირაში. ეხა ჩემთან უნებრივია რომ 5000 ლარი არ აქვს ხელფასი, იმიტომ რომ აქ ხელა ხელფასების საშუალება არ აქვს რა. ანუ ესე იგი ჩემთან რო არის იმას ეს ჟოზეევასება, ეს პროცესი. მაგას გეუბნები, ერთი იდეით გაერთიანებული ტიპები ხარ. ხო, ხალხს იცი რა არის გარდა იმისა რომ და უმეტესობა ეხა რეზო მიშა ეხა ჩემი მეგობრები არიან, ძმაკაცები არიან, ზაზა ბიბილაშვილი ვინც ტექსტებს წერს ჩემი მეგობარია და ტელევიზიიდან ვიცნობ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა. ანუ ესე გასაგებია რომ სულაც უძრავს აკეთებ და გვერდიდან მიგერ. თანაღერძელებს რომელიც იდეას შენთან არიან რა. ხო, ძიმე პერიოდებში ხო ხდება, როდესაც ესეთი აკეთ მედლის ერთი მხარეა რომ ესე გვიჭირს ფინანსურად ხდები და აბსოლუტურად კარგია რომ გესმის იშრომა რომ უფრო მეტი ღირს და აბსოლუტურად კარგია რომ იმათ ესმით რომ ეს რასაც აკეთებენ იდეას ემსახურებიან და ეს გუნდი იმიტომაც ქნით ამ წარმატებას. რა თქმა უნდა, ეხლა რასაც ესენ იერემენ არის ის რომ ნუ პირველ რიგში იმიტომ რომ მე მგონია რომ ну, მეგობრულად გვერდში მიდგანან და ძალიან მადლობელი ვარ. მეორე ის, რომ შემოქმედებითი პროცესი რა, ისიც როგორ გითხრა, ანიმატორი კი შეიძლება იმაში მე რამდენ ხელფასსაც ვაძლევ, მართლა 10 იმდენს შეუძლია რომ გააკეთოს თვეში რა. მაგრამ იმას საბოლოო ჯამში ანიმატორი ხო შემოქმედებითი ტიპია რა. იმას მულტფილმის კეთება უნდა რა. ეხლა შეიძლება თვითონ ეს ჟოზე როგორც მულტფილმი არ არის მაღალი ხარისხის, მაგაზე არ არის ლაპარაკი და გასაგებია რომ ძირთად იდეა საგანმანათლებლოზე იმაზე დგას, მაგაზე ილუზიას არ ვიქმნით, მაგრამ მულტფილმის კეთება უნდა რა. ეხლა იქ რაღაცა არასამთავრობო თუ არასამთავრობოს კიდე თავიდან უნდა საარჩევნო და რაღაცის რეკლამას რო შეგვიკეთავ, იქ კაი ჩვენი პროცესი, ჩვენი პროფესიის ენაზეც რო ვილაპარაკოთ, რამდენჯერ დათანხმებულ ხარ რაღაც პროექტზე რომელიც არანაზღაურდება ისე რამდენიც უნდა იყოს, მაგრამ შემოქმედებითი პროცესი იმდენად მნიშვნელოვანია შენთვის რომ ხანდახან ან უფასოდ თანხდები ან მაგაზე თვალსხუჭა, ამიტომ პროცესით кайფობ ზუსტად ეგ კონტია თქვენთან. ზუსტად იგივე არის თუნდაც მსახიობები, ვინც ეხლა მსახიობებს მაგრა გამიმართლა, იმიტომ რომ ისეთი კასტი მყავს, გამხმოვანებლები, რომ არ ვიცი აი ბარეულმა რეჟისორმა ინატროს სრული პასუხისგებლობით ვამბობ. ეს არის ანა ზამბახიძე. ჩემი ოქროს გოგო. მუსიკალური გამხმოვანების გამოცდილების სამსახიობო გამოცდილების. კახა გოგიძე. სოფო მეძმარიაშვილი დუტას ხირტლაძე. ოქროები. ხო, ეხა გასაგებია რომ სხვა ყველა ეხა ყველაზე მეტად დუტას უთქვი, იმიტომ რომ ალბათ დუტას ყველაზე ისე იცნობენ, მაგრამ ეხა დუტას ხირტლაძე ხა რატომ მოდის და რატო ახმოვანებს მაიმუნს? აი ზუსტად მან დავარ. არო, ეს პროცესი რა, გასაგებია რომ მეც უცნობ და რაღაცა პატივისცემა. ხო, მაგრამ ეს ყველაფერი სადღაც ხომ თავდება, ხვდები რაღაცა დროში რა, ერთხელ და ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, მაგრამ სისტემატიურად თუ არ მოგწონს, ვერ გააკეთებ, მან დავარ. ამის გაკეთება რა, ამას ეხა ვამბობ რა პრობლემამდე მინდა მივიდე, რომ ეს ისეთი საქმეა რომელიც უნდა კეთდებოდეს. მარტო მე კი არ უნდა ვაკეთებდე, უნდა აკეთებდეს სამი სტუდია ქვეყანაში და ხუთი სტუდია უნდა აკეთებდეს ამას, იმიტომ რომ უნდა რა იმ მულტფილმის გახმოვანება, რა თქმა უნდა. ეხა დუტას არც ის არ უჭირს რომ სადღაც საქმეარი ან დრო და ეხა რა, ეხა ყველაზე გადარბენაზე არ ვიცი ადამიანი ვინ არის კიდე მაგის გარდა. მაგრამ მასზე მეტი ხო არა. მაგრამ ხო ეხლა რა ადამიანი რომ მოდის ხო, აი მე ხო ხდები ჩემი პოზიცია რა არის რომ ეს ტიპები რო დგანან ჩემ გვერდ და არ ვიცი ხა ამას მადლობელი თუ მადლიერების გრძნობით უნდა ვიყო თუ იმით, მაგრამ ეს მეც მაუსებს რა, რომ მე მიხარია რომ რაღაც ისეთი პროდუქტი მე თვითონაც кайფობ ამის გაკეთებით თორე არც იქნებოდა სანერად არც მილიონი ახლა მე რო თქვი რომ 10000 ლარი ამად გონიათ რომ რაღაცა და მილიონი ლარი გოქ გათხრილი ვარებს პირდაპირ რა ასე რომ ხალხო ძალიან რატო დავიწყეთ ეს ლაპარაკი, მე რატო დავიწყე ყოველ შემთხვევაში, რომ ის მოთხოვნა რაც გაქვთ აბსოლუტურად თქოთ რომ გაიაზროთ ადამიანების დროის მენეჯმენტი, თანხა, ეს ყველაფერი ძალიან დიდი პროცესია. ზუსტად ვიცი რომ კონდეთ მეტი გაქანება, მეტი თანხა და ჯერა რომ ეს ყველაფერი უბრალოდ დროის ამბავია და იქნება ტენდენციაც მაგეთკენ მიდის. ანუ ზუსტად ვიცი რომ მეტი სერია იქნებოდა უფრო მოკლე დროში, მაგრამ ამ ეტაპზე რასაც აკეთებენ აპლოდისმენტების მეტი, აი მართლა არაფერი არ გეკუთვნით რა. სუპერ სუპერ შედეგია, სუპერ გარემოში. მე რა ნაგლი ვარ ახახსა და აი ამ ქარცეცხლში არიან და ხაჭაპურის გადამყვანს რო ქოქავდი.
ის რომ მინდოდა ტიზერი გახსოვს დასაწყისის რა და პირველი გამახსნები ვთქვი ვინ მარშო აკეთებს საყვარელს და აი ამ კარცეთში არის ამ პრობლემებში და მე ვწერო მარშო გეხვეწები ანიმაცია გამიკეთე რა რა გინდა ოთხე აი რომ მე რო ვიყო და ტატუები რო ქონდეს რაღაც და გამიკეთა ძველ ვლოგებს თუ გადაახოთ რითიც იწყება მარშოს გაკეთებული აქ ხაჭაპურის გადაყვანი მადლობა რომ ესე გვერდში მე ეგ არის ეგ როგორი ახმა არის ცირო აი უცებ გამიკეთე რა ერთ წუთიანი ხო და ერთ წუთიანი გონია რა ო მაშინ ეგ ზუსტად ეგრე მეგონა მარშოსთვის ხა ეს არის 20 წამი რა ხა მე რო დავჯდე და რაღაც თამბნეილი გავაკეთე ფოტოშოპში ორ წამში ხო ხთან ეხლა ბოდიშს გიხდი ფიზია მაპატი და მეორე მეუბნება ხოლმე მაგას და მეც ვცდილობ რომ მაქსიმალურად გავაკეთო მაგრამ ხანდახან უბრალოდ თავზევი ძალა არ არის რა მაგრამ მესმის მაგრამ მესმის შე როგორც მე გამიმართლა კადრს მიიღმავ თუ ვერ ხედავთ ნებისმიერი ჩემი პროდუქტი რომელიც კეთდება კეთდება გოგასთან ერთად თოსეფაშულთან რომელსაც ვეძახ ხოლმე ზუსტად მესმის ეგ გუნდური პონტი რას ნიშნავს რა რომელსაც შემოქმედება უფრო გაერთიანებთ ვიდრე რაღაცა ფინანსებზე ფიქრი ხო ხდები კარგია ისიც რომ ემთხვევა მაგრამ შემოქმედება და ერთი იდეით ანთებული ტიპები რო ხართ ეგ ძალიან მაგარია. მაგრამ მე გეტყვი, შენ რომ მირეკავნ, ნუ ვერ მირეკავს, მოდი ერთ წუთიანი გამიკეთე, მაგა ეგ მაგაში არ არის პრობლემა ასე ვთქვათ რა, მაგრამ მე გეტყვი რა შეა პრობლემა. მაგალითად, ჟოზეს სათამაშო პირველი რო გამოუშვით, პეპელასთან ერთად. აჰა. პირველად კიდეა, ბევრია, გამომჩა რა. არ, მე მეორე გამოახლეს, ახალი ტირაჟი პატარა სათამაშო და რაღაც. ღირდა 70 ვარი, ეხაც ეგრეა, სამ მომღერალი სათამაშო. ანუ საფასო კატეგორია ეგ არის, მომღერალი სათამაშო საფასო კატეგორია არის, ეგ 60-დან 150 ვარამდე. ჩვენ დავსვით 70 ვარი. როგორ გვანძღეს, იცი? რანო. ანუ რო რამბოვია 70 ვარი, გაღორდით. ფულს ისქელებთ ჩვენი უბრალო ბავშვებით ფულის გასქელება მოინდომენ, მაგარი იყო ჟოზეს წერდნენ, ანუ ამ ყველაფერთან ერთად ჟოზე რო პიროვნება ჟოზეს წერდნენ. ჟოზე რო პიროვნება ჟირაფებს ებაზრებოდნენ სადღაც. დედას გეფიცები ჟოზეს პირად იმაში მოვიდა, ეხა ბავშვები რო წერდნენ, მაგას ცალკე მოგიყვები, ეგ ბავშვები რა საოცრებებს ყვებენ, ეგ არის, ნუ რა, ეგ არის თავი დამტენი, რატოც ამას ვაკეთე, მაგრამ ეხა ბავშვი რო წესო ჟოზე დამირეკე, გასაგები რომ უფროსი წერდა ჟოზეს დედას ფიცავ რო იმის სკრინი არ მაქვს შენახული საჩუქრო. ლამარა 91 წლის. ბიჭი წერდა თუ რა თუ კარგი სამშობლო რომ ჟოზე мама შენს უთხარი რომ ეგეთი ღორი რო არის ამიტომ პირველ პირში ჟოზე ჩერე ჟოზე გიправებს ხო ჩემ რომ ლაძ ჩემ ბიჭო რატომ ლანძღავ აუ რა მაგარია მესმის რომ ჟოზე мама შენს უთხარი მესმის რომ დაუშვათ მესმის რომ ეხა 70 ლარი ბევრისთვის ძალიან ისეთ ფულია მაგრამ რატო ამისთვის მე რატომ ლანძღავ მე რა დავაშავე ხო ხო მე ხო არა ვარ შენ ისი მარეგულირებელი და ყველაფრის ხო მესმის მე ხო არა ვარ მაგრამ აი დაუშვათ მე რაღაცა ჟოზეს რო აბარები ჟოზეს რო დააბარე აგონია ეხა და მიიდა რომ ისევ მე მკითხულობდი რაღაცა რა გეშლება ნერვები პირველი ტალღა რო წამოვიდა მე გეტყვი რა მოხდა აი გასაყიდა დავდეთ და დილით რო გავიღვიძე მივდიოდი სადღაც და გეტყვი სადაც მივდიოდი და კომენტარებში რო შევიხედე მართლა ისეთი ისენი იყო რომ აი გულწრფელად ვფიქრობდი რომ დაწონ თელ პარტიას ხო? ეხა მეთქი აი ავდგები ბენზინს ვიყიდე. არა, პარტიას ვერ წავ დავწოდე, იმიტომ რომ ბოლომდე მე არ მეკუთვნის ეს ჩათამაშა ეგრე მარტივად და არა. აა, მაგრამ მეთქი აი ხა ავდგები და აი ამ სერიებს, აი ამდენი სერია რომელიც ჩვენ გავაკეთეთ სამ. აი და ხო ხტები ხო მოგი აი ხა რაც მომხდარ რომ ვიღაცამ ფული გარისკა, ვიღაცამ დრო გარისკა, ვიღაცა დამეხმა, ვიღაც შეიძლება არ მოწონა, მაგრამ მე მიჯიგრე. აი ეს ორი წლის ნაცვალები, აი ამდენმა ხალხმა რო ვიწოდა. აუშლი. მე და წავშლი მეთქი რა მართლა ვფიქრობ მართლა გააბრაზე ოღონ ერთადერთი ვერ წავშალე რატო იცი რომ ვჩქარობდი უნდა წავშულიყავი ა მართლა მაგდონეზე მწიფე იყო ეგ ასე რომ წავშლიო თუ გააბრაზების ემოცია არა არა მართლა ვაპირებდი რომ ეხა შევალ წავშლი ოღონ ვერ წავშალე რა მიზეზის გამო რომ ვჩქარობდი მივდიოდი იაშვილის კლინიკაში ლეიკემი დაავადებული ბავშვმა თხოვეს რომ რაღაცა მოდით რა და ნუ იქ რომ მივედით და ეს ჟოზე რომ მივიყვანე და იმათი თვალები რომ დავინახე რა აი ჟოზე გადაწონა ყველა ყურებდნენ აი მაშინ მივხვდი რომ ერთი ბავშვიც რო იყოს ისეთი ბედნიერი ჟოზეთი საკმარისია მაგსაკმის გაგზელებისთვის კი ხო ანუ ამათ არ უნდა მართლა მაგდონეზე ვიყავი და ერთხელ აღიარებ ნუ ეხა მე დავარეგულირე ეს ემოციები რა თქმა უნდა და ძალიან არ უბრაზდები და მე ვიცი რომ რაღაცა უნდა დავიცვა ასე თქვა. ერთხელ დავარგო ეს და მე მინდა საჯარო თქვა რომ აი ესე რომ ის ძალიან ცუდი სიტყვებით ეწერა რა. მარტო ცუდი სიტყვები მარტო ის კი არა რომ გინების ცუდი ის იყო აი ბოროტი სიტყვები რაღაცა რომ ეწერა რომ აი ესე რომ გაღორდი და რაღაცა და თან ამ დროს ხო ხდები რა რა ის არის რომ გინა ფინანსურად გინა ის რა ამბავში ვარ და
მოკლედ მიუწერო ქალბატონო მეთქი თუ 70 ლარიან სათამაშოს ვერ ყიდულობთ, აგი რამდენიმე ათასიანი სერიები გაქვს და უყურეთ უფასოდ. აი რა მექნა, ბოდიში ხდი იმ ქალბატონთან, რომ ესე უხეშად მიმართე, მაგრამ აა გაგაბრაზეს, არაუშავს, ხდება ხოლმე. ანუ აიცი რა თუ ეხა შთან შემოქმედებითი პროცესი ხო იცი რა, ანუ შენ თავში ასტრიალებ და დაახო. რაღაცა შენი ბავში რო ბედნიერია, ეს ხო ისევ იმის დამსახურება, ვინც სათამაშო მოიტანა და თქვა რომ ამაში 70 ლარი, ხო? ეს მე რომ ლანძღავ, ეს ხო მე, ანუ ის ბავშვი ჟოზე უყვარს და რო აძინებ, ეს ხო ჩემი დამსახურება, ეს ხო რეზოსი, მიშასი, ირაკლის, თამუნასი, დუტასი, კახასი, ხო და ეგ ფაქტორი მაგ დროს ავიწყდება. ანუ ამ ადამიანებმა ორი წელი, ასე ვთქვათ, ბავშვი რაღაცა დრო, ასე ვთქვათ, 24 საათიდან 10 წუთი მაინც ბავშვი გააბედნიერეს და აი ლანძღავ, მართლა ვერ ხვდები. იმას ხვდები რომ 70 ლარიანი კი არა, აი ლარი და 10-იანი რაღაცის ყიდვა შეიძლება უჭირდეს. მაგას ეხა ხვდები კაცო. რაგმა მაგრამ რა გონიათ რომ არ ფამილიონერი ვარ და გორი. ხო, შეიძლება. არ ვიცი, ეხა თუ რა არის. არა. სერიოზული პოდკასტი. ყველაზე მნიშვნელოვანი რა დავაფიქსირე, იცი? აი ეს ემოციური მხარე რო დავივიწყოთ. და ჩემთვისაც გასაგები ფრაზა არის რა, რაღაცა мотиваციათ რო გამოიყენო, რომ ერთი ბავშვი მაინც თუ ამითი ბედნიერდება, ღირს ამის კეთება. ეს არის სათაური ჩემთვის ახლა, ხო ხვდები რა, ერთი ბავშვი, ერთი კაცი მაინც თუ კმაყოფილია იმ შემოქმედებით, რასაც ახლა მე შემოქმედებ, აი ყველაზე სწორი მიდგომაა რა. ხო, იცი რა არის? ეხა ისე გამოვიდა რომ ამდენი ხანი ვილაპარაკე სუ პრობლემებზე, მაგრამ რეალურად პრობლემებზე რა, პროცესებზე ვილაპარაკე. ხო, პროცესი რომელიც ძალიან პრობლემა, ეხა ამ ყველაფერთან არის ну კიდე ძალიან ბევრი რაღაც რომ მე მაგალითად ყოველი სცენაზე როგორც ვიღაცას ოგონია შენ სცენაზე გამოხედა, აუ კაცო ითამაშე, შენ ხო ფიქრობ რა? ხო, შედეგს ხედავ. მეც რო სცენარს ფიქრობ, ხო ნერვიულობა, აიმე კარგია, პასუხისგებლობა გაქვს რაღაცა, ეხა რაც უფრო მეც გეუნებიან რომ ვა ჟოზე მაგარი, ეხა ეს საბოლოო ჯამში უფრო გძაბავს, რო რაღაც პასუხისგებლობა თამაშა აწეულია და ხო მოლოდინია უკვე სხვანაირად. რაღაცა მილიონი პრობლემა, მაგრამ აი ეგეთი ერთი, აი ეს ანთებული თვალები, ის რო მარტო ჩემთვის არა, რა თქმა უნდა, მე ვგრძნობ რომ ამაში სხვა ადამიანები ვინც არიან ჩართულები, იმათვისაც ეგ არის დამტენი, რომ აი ვიღაც რო ანიმატორი მაგალითად ატვირთავს და იტყვის რომ აი ეს მე გავაკეთე და აი ქვენ რო უწერენ, ან რეზოს ან მიშას რო ეუბნებიან რომ აი შენი სიმღერა დაუშვათ რაღაცა რა, ან ეს არის იმხელა დამტენი. მე მაგალითად ძალიან ბევრი მახსენდება ეგეთ, მაგრამ მე მახსენდება ერთი ტაქსი ვიყავი და ტაქსისტი მეუბნება რომ მაშინ ის დრო იყო როცა პირბადები არ გვეკეთა ჯერ კიდე მაგ დროს მეუბნები და ნუ ეხა მიცნო რა თქმა უნდა და კითხა რომ რას აკეთებ ტელევიზიაში აღარ ჩანხა რაღაცა, ნუ მე უთხარ რაღაც მულტფილმს ვაკეთებ ჟირაფი ჯოზე და ეს ტაქსისტი მეუბნება რომ აუ ჟირაფი ჯოზეო, მე მყავსო ბავშვიო, ვიცი ჟირაფი ჯოზეო და შენ ვაკეთებ ეგარ ვიცოდიო და მყავს ბავშვი რომელიც აუტიზმის სპექტრით არის, თუ არ ვიცი როგორ უნდა თქვა ეგ ტერმინი სწორად, ბოდიში ხდი და ეს ბავშვიო ერთადერთიო რითაც კონტაქტზე გამოდის, ხო იცი რომ უჭირ კონტაქტში შესვლას დაანჩენ სამყაროსთან ადამიანს, აი ერთადერთი რითაც კონტაქტზე გამოდის არის ჟოზეო, ანუ ჟოზეს რო ჩაურთავთ, აუ რა მაგარია, ეხა მაგას რო გეუბნება, ვсё უკვე დამთავრებული, ანუ ეს ნიშნავს დამთავრებული ამ ღირს კეთება, ხო? ხო, რა და ყველაზე დიდი мотиваცია. ეს ეხა რა თქმა უნდა მე რახან პროექტის ავტორი ვარ, ხელმძღვანელი ვარ, რა თქმა უნდა ჩემზე გადმოდის, მაგრამ ეს ყველაფერი იმ სახიობებმა და იმათმა შეიძლება რომ იმათი ხო, ეს მე უბრალოდ გამტარი ვარ რა, როგორც სახიობი შეკი გამოდი ხარ, მაგრამ შეიძლება დრამატურგია, რეჟისორი, გამათებელია, ის არის, მაგრამ გამტარი ხარ შენ, რა? საერთო კომპლიმენტია ყველას. ის გრიმიორიც ხო კმაყოფილია რო რაღაცა, რა და მე ვხვდები რომ ეს დამტენი უბრალოდ ჩემი გავლით მიდის იმათან და ეს ტენის ამა და რატო აკეთებენ მართლა რა, რატო იმას შევიდნენ, რატო წერენ, აი ძალიან ბევრჯერ დავფიქრებულა რომ რეზო ნიშა, ეხლა არიან თავის საქმე აქვს, რეზო მუსიკალური ჯგუფი აქვს, სიმღერას წერს რა, მაგრამ იმიტომ რომ თვითონაც იამაყება რომ ჟოზეს აკეთებს რა, თვითონაც ძალიან ბევრი, ეხლა ძალიან ბევრი მეუბნება რომ ო ესა რა ქვია, აი თუ გინდა, აი როგორი მხარდაჭერა, ცე აი მსახიობი რო გეუნება ჩემი კოლეგა, ასე თქვა, რომ აი თუ გინდა გაგიხმოვანე, მე ხე ისიც ხო ხდება რომ რაღაცა, ეხა ჩვენ უფრო ხვდებით რა პრობლემები და შეიძლება მაგონა, ეხა ეს რო გეუნება რომ რაღაცა მოდი გაგიხმოვანე, ეხა ნუ მსახიობს რა შეუძლია, ეხა რა უნდა ასე თქვა, იმას ხო არამიშენებს რაღაცას, მაგრამ მე აი ესეთი მხარდაჭერები ხო არის ის რაც ჯოზე საცოცხლებს თორე ფინანსურად და კომერციულად,
საი და კონდა მე მგონია რა კიდე ერთხელ რომ ბეტკრული საქართველოს შვილები ვართ და ნორმალურ მოდი ასე ვთქვა ეკონომიკურად ნორმალურ ქვეყანაში შენ დღეს იქნებოდი რა ვიცი ძალიან კარგად მეც არ დაუჩივლებდი ხო ხვდები ანუ იმ საქმით რასაც ჩვენ ამსახურებით რა დონეზეც ვაკეთებ და რა დონის ცნობადობა და ახქმაც არის მასაში და ქვეყანაში ჩვენ ასჯერ კარგად ვიქნებოდით მაგრამ არა უშავს ანუ იმის იმედი მართლა რომ ყოველ წელს რაღაცა უკეთესობისკენ წავა და მითუმეტეს ტენდენცია შენი ეგ საქმე მაინც ციფრებში გამოიხატება საბედნიეროდ არსებობს პლატფორმა რომელიც ამას პირდაპირ მათემატიკურად გითვლის და ტენდენციას ვატყობთ და შენ ყველაზე კარგად იცი რომ მიდის ზემოთ შესაბამისად ეს ყველაფერი ბონუსები რა ბჭყალებში რა ის ბონუსები მაგრამ თანხა ყველაფერი შედარება რო გააკეთო ხა 2 წლის წინანდელთან ხო რა დიდი სხვაობა ხო და მე მჯერა რომ 2 წლის მერე კიდე ამ დროზე ციტყვი რომ ნუ ხო მაშინ მეგონა რომ კარგი იყო მაგრამ თურმე რა ხე როგორ შეიძლება და ანუ უბრალოდ მოითმინე მინდა რა გითხრა რა ხო ნუ სხვა გზა არა მაქვს მითმინე ვიცი მაშინ და მთავარი რაც არის რა ეხა მართლა ისე არ გამომივიდეს რომ რაღაცა ფულზე წუწნა მთავარი პრობლემის უბრალოდ ყოველ თვე ჩვენ ვართ იმის პრობლემის წინაშე რომ ანიმატორებს და ამ ხალხს ვინც მუშაობენ, ანუ ხელფას გადაუხდი თუ არ გადაუხდი რა, ანუ ეგ არის რა, ანუ ჩემი მოთხოვნა თან ხო იცი ხე შემოქმედები და მსახიობები მითუმეტეს არიან ყველაზე ისეთი რა, ტაშ დაუკრო და კმაყოფილია რა, აი მარტივად გასაბედნიერებელი ხალხია, აი ტაშ გეტყვი და სო აი არ უნდა რა, მარტივად გასაბედნიერებელი კი, ანუ ხო ხდები ჩემთვის ასე ვთქვათ ფინანსურის არ არის მთავარი მოტივატორი, ჩემთვის ეს არის მოტივატორი და შენ რომ მეუნებდა ვიღაც რომ მეუნებდა რომ ვა რა კაი სცენარი დაწერ თუ რა კაი პროექტი მოიფიქრე აი ხო ხდები რა. ო, ბაზარი არა. ეგეთი ისე. ხო და, მაგრამ მაღაზი არ ვაპარაკობ რომ ჩვენ გამდიდრდეთ და ეგ რაღაცა რა. ანუ თან ჩვენ ვართ ის ორგანიზაცია, ეხა ეგეთ ქვეყანა, ეგეთ წყობაში ვართ კაპიტალისტური ისე რომ სახელმწიფო ჩვენ არ გვეხმარება. ანუ არაფერი რა. ერთადერთი არის აც გვეხმარება მერია, გვეხმარება, ხო, პრინციპში მე ეგრე ვთვლი რომ გვეხმარება, იმიტომ რომ კონცერტებზე და რაღაცებზე რაც არის, ეხა ამ პანდემიის პერიოდში არ გულისხმობ, მაგრამ მანამდე რაც იყო პირველი ის რაღაცა ანუ სულ გვეძახდნენ ასე ვთქვათ რომ აი ჟოზე ანუ ეს პერფორმანსის გაკეთების ხო ან კონცერტს ჩავატარებდით ან გასართობის სივრცე ვაკის პარკში რაღაც არა ეხა ეს ჩვენთვისაც ეს ჩვენთვის ძალიან დიდი დახმარებაა ანუ ყველაფერი რასაც მომარი აი ძალიან დიდ თანხებზე კი არა ლაპარაკი მაგრამ თუმცა მაინც კერძო სექტორის ის არის რა ბიზნესი ბიზნესი მოდელად რომ შევხედოთ მოდი ასე ვთქვათ იმედი შენგა კერძო სექტორის რომ ეგრე უნდა იყოს აბა ეხა ისა რა ქვია მე ვერ ძალიან რომ ეხა მე ვერ დავაყენე მაგ მოთხოვნას რომ იცი რა მე ფული მომეცით რა ხო ვერ დააყენე არასწორია ხო ბევრი ვერ დააყენებს ხო ვინც აყენებს ეგეც არ მომეცით ხო მანდაო არა ბევრი ვერ დააყენებს ეხა მე არ მინდა რომ რაღაც იმაში გადავიდე მაგრამ აი სახელმწიფო დაგვეხმაროს თუ რაღაცა რა და ოღონ ფულით როცა ამბობენ ანუ მაგის ძალიან წინააღმდეგია რა სახელმწიფო მე ვამბობ სახელმწიფო დამეხმაროს რას ვთქო სახელმწიფოს რომ დამეხმაროს ან გადასახადებში გაითვალისწინოს რომ მე პატარა ბრუნვა ხო ფული მაჩუქი არა ხო ხო ეხა მე რო წელიწადში მაგ რაღაცა 50000 ლარი ბრუნვა და ვიღაცას აქ მილიონი ხო ანუ ორივეს 20% უნდა ჩამოგაჩინო იმიტომ რომ 20% ბევრია რაოდენობრივად მაგრამ ჩემთვის აი 10000 ლარიდანაც გადასახდელი მაგ სამის მაგივრად გადასახ თუ გადავიხდით ორს თუ გადამახდევინებ ის 1000 ლარი ჩემთვის რაღაცა შენ სტარტაპში არ გადის მე ვერ ყვევი მაგ რაღაცებში ანუ აი სტარტაპის მოდელად რო აღიქواس ან რაღაცა მაგრამ შეფუსი ხარ და შეულებრად იხდი დეგეს გადამხდები ხო ანუ კარგი ხება შენ არა შეფუსი ხარ დეგეს გას აშემოსავალს იხდი ნუ ეხა რა თქმა უნდა იყო რაღაც ხელფასებზე შეგავათებ ეგონა პანდემიის პირობებში როგორც ყველა შეგეხო რა ხო და მოკლედ რის თქმა მინდა რა მე არ ვითხოვ არ ვარის ტიპი ვინც ამბობს რომ სახელმწიფო ფული უნდა მომცეს პირიქით მე ვამბობ რომ სახელმწიფო ფული არავის არ უნდა მისცეს მაგრამ სახელმწიფო უნდა მისცეს საშუალება რომ შენ იშოვო ფული. იშოვო ფული აბსოლუტურად. ხო, ანუ მე მაგის მომხრე ვარ, რა შენ ფული კი არ გიხადოს. მაგრამ შემიქმენი პირობები რომ მე თვითონ ვაკეთო საქმე რომ. შენ აგი შენოს კარგი, ან რაღაცა რა კასის ისა რა ქვია ტრიუკების რაღაცა ცენტრი ვიღაც ჩამოიყვანოს პედაგოგი მაგალითად და უფასო რაღაცა. ხო, ნებისმიერ სფეროს სპეციფიკიდან გამომდინარე არის საშუალება რომ დაიხადოს. ხო, აბა არის კერძო სექტორი. ეხა კეთილ კერძო სექტორში რა ხდება? ხო, აბა გამო. ხო, კერძო სექტორში თავიდან იყო ძალიან რთული. ეხ კიდე არა უშვებს რომ ჟოზეთი ურეკავდა გისმენენ რა თავიდან იყო ძალიან რთული. არა დღეს სიტყვა ჟოზეს დიდი ძალა აქვს. ეს მგონია ყოველ შემთხვევაში. ხო, ანუ სპონსორების კომუნიკაციას გულისხმობ. მგონია რომ ჟოზეს რო ახსენე. ეს არის რომელსაც მაგას თავს არ დაუნსაც ცოტა ჯიუტი კაცი ვარ. ჰა. დედა თუში მყავს და დიდი ბექისტი ყარა და ცოტა ეგ ვერთობა ხოლმე, მაგრამ ერთი კომპანიაა რომელსაც აი შენ რომ მაგაზე გამახსენდა რომ ჟოზეს დიდი ვურეკავ. აი როგორ ვეხვეწები, იცი რომ ჟოზედან გირეკავ, ანუ ჟოზესისა ვარ და მინდა შენთან თანამშრომლობა. და
პროსტა რაღაცა ნომერი მომეცი, ვის დაველაპარაკო. აი, იმენო ვერ გასხარი თავით არა, ხო? ხო, არ დავასახელებ რომელი კომპანია ბუნებრივია, მაგრამ მაინც შემოგისახლდები. ადრესი გაგვიგე. ვერ გაგვეკცე. ხო, დარჩენ მოკლედ მაგას აქ უკვე ხა როეუნები, რომ აი ჟოზეს ისავა რა, ეს სტუდია ველოსიპედის და ჩვენ ჟოზეს ვაკეთებთ რა. თავიდან იყო ძალიან რთული. ერთი რომ ჟოზე მაშინ ეგრე ბევრმა არიწოდა როგორც ახლა გასაგებია. და მეორე რთულდებოდა რა იცი? აი სპონსორთან მივედი და ვეუბნები რომ იცი რა, აი რაღაცა რეკლამას გაგიკეთებან, პლეისმენტს გაგიკეთებან. ხო, რა თვითონ ინტეგრაციის? ხო, რაღაც, ანუ რაში როგორ დამარეკლამებ, ეგ არის პრობლემა. როგორ დაგარეკლამებ მაგას რომ ვეუბნებოდი? ანუ ვეუბნებოდი რომ მოდი აი სათამაშო გამოვში რაღაც. იმისთვის იყო ძალიან რთული აღსაქმელი. რატო? იმიტომ რომ ეს ინდუსტრია ხო არ არსებობს ამ ქვეყანაში. ჩვენ უწვალობთ, ასე ვთქვათ რა, ჩვენ ზარ ვარს შეიძლება მეუბნები რომ პიონერები ხართ მაგამ. რა ვცდილობთ რომ იყოს. და ის იმისიც მესმის რა ბიზნესმენს. ეხა ის ბიზნესმენი მიჩეულია რა, რომ მივა ვიღაც კაცი ეუბნება რომ ამდენი ფული მომიცი, ამდენ ბანერს დაგიბეჭდაო. აი ეს ბანერი იქნება პავლოზე. ანუ ამის კალკულაციას ახდენს. ანუ მაგას მიჩეულია ხო ხდები? აი ამ ტელევიზიაში გაგიკეთებ რეკლამას. აი ამას რაღაც. ხო, აპრობირებული მეთოდები ვიყენებ. რომ მეუბნები რომ მულტფილმის ლიცენზიას გადმოგცემ, ან აი მულტფილმში შიგნით იქ ჟოზესთან ერთად რაღაცა ინტეგრაცია იქნება, პრეროლი რაღაც, ანუ ამას მაშინ ვერ ხვდებოდნენ. იმიტომ რომ ეგეთი შემთხვევა არ ქონათ, მიხვდი? ხო, ეგ ბაზარი ეხა იქ ოქება რა. ხო, ანუ ვერ ხვდებოდნენ, ანუ ეგეთი ანუ არავინ არ მისულა რა, ეხა ბანერს დაგიბეჭდა ყველა მისულა, მაგას უცებ აკეთებს კალკულაციას, რომ შენ 21 თეთრად მიმეჭდა, ვიღაცა ვიცი 18 თეთრად გადი. ან რაღაცა. ეს შემოქმედებით ხარეზე რო არის, მონეტიზაცია ჭირს ხო, ახმა რა. ნუ ანიმაციაზე რო არის რა, მაგრამ საბედნიეროდ გამოჩნდა. მაგრამ შეხო რეალურად სტატისტიკები გაქვს. ანუ შენ შეგიძლია პირდაპირ დაუდო რომ ებიჭო აგი რამდენი მილიონი მიყურებს. არა, მაინც რთული იყო, იმიტომ რომ ეხა ძალიან რო არ დავკონკრეტებ ფინანსებზე, მაგალითად რაღაც საიტზე, ერთ-ერთ პოპულარულ ქართულ საიტზე პრეროლი რო დადო, რო ღირს n თანხა, მილიონი ნახვა პირობითად, მე ვეუბნებოდი რომ აი ეს n თანხა ამის მეოთხეც ვითხოვრო ჩვენთან დავდო ერთი წლით. და ეხა ერთ წელში მილიონ ნახვას კი არა, ვაგროვებ 6 მილიონს და 9 მილიონს, რა. ანუ ხო ხვდები, იდეაში იმაზე იაფს ვეუბნებოდი. თან ვეუბნებოდი, რომ ჩვენთან არის პირდაპირი სეგმენტი არის რა, ანუ საბავშვო პროდუქციას აკეთებ და ჟოზესთან რა, იმიტომ რომ იქ საიძე რო დადებ, ხო ეს ნებისმიერ საიძე რო პრეროლი დადო, ხან იმასზე ამოვარდება, ხან იმასზე ამოვარდება. აა გამიზნულია. ხო, და მილიონი ნახვა ეგრე ითვლება რა, და რომელიმე საიტზე ვიდეო პორტალზე რო შეხვიდე მილიონი ნახვა, ეგ ნიშნავს რომ მილიონი ნახვა საიტი თუ კარგად მუშავს, ამოიწურო სადღაც 2 თვეში, 3 თვეში რა, იმიტომ რომ მალმალი ხდება რა ბევრთან და მე ვეუბნები რომ ერთი წლით, ხო ხდები? ან იდეაში კალკულაციით ძალიან კარგ შეთავაზებას უნდა მარა. იმას არ გაუკეთებია რა, ანუ რაღაცაზე რა მაიმიდოს მაგ მოდელზე, ხო? იმას გაუკეთებია და იცის რა და აი სტუდია ველოსიპედის YouTube-ზე და ჟოზესთან არ გაუკეთებია და ვერ ხვდება. ვაფშე YouTube-ი ეხან მე მგონი ეს წელი კიდევ უკეთესია აღქმა სარეკლამო მხრიდან რომ შევხედოთ რა რეკლამის ჩადების სპონჩი. მანამდე YouTube-ი საერთოდ არ აღიქმებოდა პლატფორმად, სადაც რეკლამა შეიძლება გააკეთოს. ყველაზე ძლიერი პლატფორმა მსოფლიოში სარეკლამოდ. ჩვენთან აი ეხლა აი ეს ბოლო წელია ხვდებიან რომ უი აქაც შეიძლება ფულის ჩადება რეკლამაში. მილიონერი თან ხერხი არსებობს ფორმა როგორ მოიფიქრებ დაწებული ინტეგრაციი დამთავრებული რა ჭრით პრეროლით ასე შენ. ეხლა ხვდებიან კომპანიები რო უი მე მგონი YouTube-იც ასწორებს. მე ხო ხვდები რა პრობლემაში ვიყავი და თან ამ ყველაფერს ემატებოდა რომ პრობლემა მარტო იმას კი არ ვაბრალებ მე. ანუ მეც ხო გამოუცდელი ვიყავი, მაგრამ მეც ვერ ვაწვდიდი რაღაც ინფორმაციას ნორმალურად რა. მეც ხო მილიონჯერ შეხარი მაგ პრობლემებს. მოლაპარაკებამდე მე რაღაცები ვისწავლე, ხა უკეთესად შემიძლია რომ დაველაპარაკო ბიზნესმენს, ვიდრე 3 წლის წინ, ხა ბუნებრივია, ხა? ამიტომ პირველი 2 წელი ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა. აი, ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ არც ფინანსები ქონდა, არც არაფერი, აი, რაღაცა რთული ის იყო და სისხლის ენთუზიაზმი. მართლა ხო, აი, მართლა ენთუზიაზმი ვიყავთ. მერე ნელ-ნელა, თუმცა პირველ 2 წელში ცოტა გამოჩდნენ ვიღაცები, ვინც ჩვენი ირწმუნეს, ვინც რაღაცა თანხა გადაიხადეს. ხო, ამ თანხას როგორც გეუნები, არის თვითღირებულებასაც არ ფარავს, ხო, ეხლა ნებრივია რომ ეს არის, მაგრამ ეს არა გეხმარება. ხო, ჩვენ გვეხმარება რა. მე რა გამოჩენ კომპანიები, ვინც ესე ირწმუნეს ჩვენი, მაშინვეც იყვნენ ვიღაცები, ვისაც სჯეროდათ და ესე ნელ-ნელა და ეხლა დავიწყეთ უკვე გამოუშვით ძალიან მეური პროდუქტი, სათამაშოები, ციგნები, საპნის ბუშტები, სხვადასხვა რაღაცა და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ შეღავათი გაგვიკეთა რა ჩვენ. ეხლა ვერ ვიტყვი რა. კიდე გაქვს რამე ეგეთი გეგმა, უყურე ინტეგრაცია მოახდინე შენი კონტენტის
სათამაშოებში, კამფეტებში უგემბლისი, იქ მაგ კიდე დარჩენილი, ანუ აი ეგეთ რაღაცეებში კიდე რაგე, ანუ რაში შეიძლება? რაში შეიძლება რომ რა ინდუსტრიაში შეიყვანო შენი ჯოზე? ერთი არის რომ ხუდებზე ვლაპარაკობ, გახსოვს და რაღაცებს გეუბნებოდი რომ. კი, კი, რაღაცები ცადეთ, მაგრამ არ გამოგვივიდა. მოდი რა ხა პროდუქციაზე ვლაპარაკოთ. მე ხელსაღები არ მოსულა. ხო, ვიცი, საჩუქრებით მოველოდები, საჩუქრები დაიდოს. მე მინდა გითხრა, ყველაფერი აქედან ვიტყვი, ყველაფერი სარეკლამო არ არის, რაღაცები არ იყიდება, მაგრამ აი საჩუქრად მოგიტანე რა. ერთ-ერთი ჩემი საამაყო პროექტი არის რო ჩვენ ზებრას ხო შეიძლება ესე რომ თქვა? თავისთავად დაუცხრომელიცა. ანუ გამოცემულობა ზებრასთან გავაფორმეთ ესა რა ქვია პარტნიორული ხელშეკრულება და ზებრამ ეხა გვაქვს თუ არ ვწდები სადა 15 16 სახეობის წიგნი მე სამი მოგიტანე. ვაუ. ეს არის დაუშვათ რაღაცა სტიკერებიან დასაკრავი სტიკერებიან რომ შეგდე შენ გაერთო შეგდე ვინმე მე შვილი არ მყავს ყველამიც მაგრამ მყავს ენრაოდენობით ძმიშვილები და დიშვილები რომლებიც არიან სერიოზული ფანები ჟოზეს. აი ეს არის სტიკერებიანი, სხვადასხვა სახეობა, ეხლა მე მოგიტანე შენ ორი სტიკერებიანი და ერთი გასაფერადებია. იმედია ჩანს. და გვაქვს ასევე ინგლისური ენის ლექსიკონი ჯოზესთან ერთად, გვაქვს ესა რა ქვია, არ ვიცი იმას რა ქვია, რო გადაშლი და შინ ფანჯარაც როა და ისიც რო უნდა აწევ, ინტეგრირებული ცინი და რაღაც. ანუ ბევრნაირი 15 და ძალიან მიამაყება, იმიტომ რომ ეხა ციგნის მნიშვნელობა გასაგებია რა ბავშვებისთვის. ხო, ძალიან დიდი. და ეს იყო ერთ-ერთი პირველი, სადაც ასე ვთქვათ, პროდუქციის სახით, იმიტომ რომ მოკლედ ჩემი სურვილი არის რო ჟოზე მარტო ეკრანზე არ იყოს რა, ცოტა ხელშესახები გახდეს და ერთ-ერთი პირველი იყო და თან ციგნის სახით რო არის ხელშესახები, ეხა გასაგებია რომ განათლება პრიორიტეტია და რა და ასე რომ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი მეგობრებო, დიშვილებო, ძმიშვილებო, ეს თქვენ თან მოდის. ხარო. კიდევ რა გვაქვს? ვიცი, მანდაც არის და ეგ არსად არ მოდის, ეგ აგერ დაიდება. ხო. ხო, ესენი რა თქმა უნდა, ეს კამფეტები, შენო ბავშვო. სუპერ კამფეტები, ჭორაობა, ვინც არის ეს პროექტი. ხო, ჩვენ გვაქვს კიდე ერთი არხი, ქვემოთ იქნება აღწერაში, Teen Pro. და არის ძალიან კარგი გადაცემა, მარშოს მოეწონა შემიფასა. ჭორაობა და იქ მოგვიტანა აი ეს გემრიელობები. ძალიან კაი ბავშვები. წუწნეთ და წუწნეთ, წუწნეთ და წუწნეთ. მადლობა ძალიან დიდი, ეს მართლა ძალიან მიყვარს, აი ძალიან მწვანე არის ბავშვი. ხო ხო, მწვანე არის იმენა შედევრია. საჩიეურებს მწვანე არის შედევრი. ე, საჩუქრები, მაგარია. ხო. მადლობა, მაშობიძეო. არის აი ესეთი გულსაბრები, ამას არ ვყიდით, მაგრამ შენ გაზრდეთ, ახე, თუ შურდა ხევსურულ კოშკერთან ჟირაფი. აუ რა მაგარია, იმედია ჩანს კოშკერთან, რა დერსკია. სამ ეს მე მაგ არ იყიდება. ეს არ იყიდება, არა, მაგასაც მაგითო გითხრა, ყოველთვის. ასევე არ ვყიდით პირბადეს. შერითიც მოძრაო. პირბადეს, კი ბატონო. ჟოზეს პირბადე, მეგობრებო. ამას არ ვყიდით. ხო, არ ვყიდით ხო? ჯერ, იქნებ ჯერ არ ყიდით. რა იცრახთ? მოდი მაგაზე ვილაპარაკებ, რატო არ ყიდე, ეგრე მარტივად არის რომ აი ბიჯო დააპრინტე გაყიდე, ეგრე მარტივად არის და არა, იმიტომ რომ ეხა ჩვენ ეგრო გავაკეთოთ ამას ითხოს უკეთეხის ხარჯს და მოკლედ ძალიან ძვირი გამოგვივა მარტივად რო ვთქვა. ანუ აქ არის რეგულაციები, რომელიც უნდა რაღაცა ფოსტრად ხარისხის კონტროლიან რაღაცა, რომ მართლა იცავს თუ არ ეგენია საჭირო. არა, არა, არა. ნახე როგორ არის, ესა რა ქვია, თუ დაპრინტავ და რაღაცას ყიდი, მაშინ უნდა შეუკვეთო დიდი რაოდენობით, გამოგვივიდეს იაფი. დიდი რაოდენობით რო შეუკვეთო, მაშინ ამას დიდი ინვესტიცია ჭირდება და არ გვაქვს ჩვენ ეგ ინვესტიცია მარტო. ისევ დაბრუნდით. ხო, ისევ დაბრუნდით. რა, იმიტომ რომ ეხა მე რო შეუკვეთო დაუშვათ 500 ცალი машин амис გასაყიდი ფასი შეიძლება ავიდეს 15 ლარამდე, იმიტომ რომ ცოტა გახსოვს 70-ზე რა მოხდა და პირბადეს 15 ლარზე ხო? და ეს პირბადე რო იყოს დაუშვათ 10 ლარი, რაც არის პირბადის ფასი და 8 ლარი და 10 ლარი, მაშინ მე უნდა შევკეთო 5000 ცალი. ანუ მაგ პირდაპირ პროპორციულია მაგის მიხედვით ფასი ხო? ანუ 5 ლარიც რო დამიჯდეს მე და 8 გავყიდო. ხო, ანუ 5000. ხო, ვინც ისეთ მიხდებით რა თანხებზე მიდის ლაპარაკი? ო, მე ამ თანხებს კიდე ერთხელ ეს ჩვენ ვთქვი რომ ამაში ხა დღეგე გამოაკლა, ის გამოუნა. ხო, თავის მოკლედ ძალიან დიდ თანხებს ერთი ინვესტიციებია. ასევე კიდე ჩემთვის ერთ-ერთი საამაყო პროექტი ხა. აი ეს. მე ნასკების როგორი ფანი ვარ, იცი? გარეკილი მაქვს თან კოლექციები მაქვს. ხახო, რა დერსკი, ალტერსოქსი? კი, ალტერსოქსი. ჯიგრები, ჯიგრები. ეხა გეტყვი მაგის ამბავს რა. ეგეც ძალიან მიემაყება, ეგ ძალიან მაგარი. ძალიან პირადი ის არის, საერთოდ ჩვენ ყველაფერს რასაც ვაკეთებთ, ბუნებრივია მე და ირაკლი ერთობლივად ვიღებთ გადაწყვეტილებებს, ერთად იმას ვაკეთებთ რა, მაგრამ ეს იყო ძალიან ჩემი ეგოისტური გადაწყვეტილება, სადაც არავის არ მოусმინა, მეტიც ალტერსოქსაც არ მოусმინა, რატო?
ზოგადად მე ეს ფერადი წინდები ძალიან მევასება. აუ, მაგრამ ეს ალტერსოქსი, როგორც ბრენდი ძალიან მომწონა, არა მარტო იმით რომ ხარისხით, ანუ უგძნობი რომ რაც კაი ტიპი გაიჩინა. არა, ძალიან კაი ტიპი არის. ალტერსოქსის რეკლამას ვაკეთებ ძალიან. არა, ანუ ვაფშე რა პრობლემა, ეკუთნით ხო? ხო, ვისაც ეკუთნით სათქმელი. ანუ ტიპებმა მე მგონი ესენი იყვნენ, ვინც ფერადი წინდების, ასე ვთქვათ, ფერადი წინდებზე გადაიყვანა ქვეყანა რა, რომ აქ შეიძლება და თან შავი წინდის კულტი მოუკარი. ხო, და თან ქართული რა, რომ იქ ხინკლები და ის და ნუ არ ალტერსოქსი ერთ-ერთი, აი როგორ თქვა, იცი მე ეგრე უყურებ რა. აი როგორც კოკა-კოლა არის ამერიკა პირობითად, აი ეგრე არის ალტერსოქსი დაახლოებით პატარა მასშტაბზე. რა, ალტერსოქსი უკვე ქართული პროდუქტის სახეა. და ძალიან მევასება რა. ეგეთ ტიპებს მე ძალიან გულშემატკივრობ რა. და აბან არ ვიცოდი ვისი იყო და შემთხვევით რომ გავიგე ვისი იყო, რეზიდან ინა არიან. ვიც ძალიან საყვარელი კარგი ადამიანები და უცებ სადღაც Facebook-ზე თქვა რომ აი ეს მევაკეთებო და მეთქი შენახარ ალტერსოქს და რეზის მიწერ კი და მეთქი იმდენად მინდოდა რომ ჟოზეს წინდა მქონოდა ეს ფაქტი მქონოდა და არა ბიზნესის შენთვის ხო ანუ ეს რო ყოფი ჟოზეს წინდა რომ არსებობდეს რომ ეგრევე მიწერ რომ მეთქი მე ჟოზეს ბრენდ თუ იცი მეთქი ჟოზეს ბრენდი მეთქი მე მაქვს ლიცენზია რაღაცა და მეთქი რაც გინდა ხელშეკრულება მოიტანა ხელს გიწე როგორ ჟოზეს წინდა შექმნა ანუ ეხა გასაგებია რაღაც პროდუქტი იქნება იქ ფასებს თვლი რაღაცებს ახ ბუნებრივია რა რომ რანოდენობა რომ შენ მოგებაში დარჩე ცოტა რაღაცა იმას დარჩეს ის რომ მიდის ეს პროცესი და ამას უთხარი რომ რაც გინდა მეთქი აქ მოგებაზე არ არის ლაპარაკი ჯერ ისე ასაცოკეთ იქიდან რა მოგება ხჭება იქ მეორე საკითხია მაგრამ აქედან მეთქი არ მინდა რა აი ხელი მომიწერე აი მე ეგეთი რამე არ შეიძლება საერთოდ ბიზნესში მეთქი კი ყველაფრით გენდობი რა არანაირი არც კონტროლის მექანიზმზე ჩაგიწერა ხელშეკრულება მოიტანე წინდა მომე რა ეს იყო წინდა მომე რა გეხვეწები ხო და ძალიან გულწრფელი ძალიან პატიოსანი ტიპები არიან ძალიან საქმიანი ტიპები არიან და ნუ მოკლედ ეგ არის მაგის ისტორია ალტერსოქს მართლა რესპექტ დიდი პატივის ცენტრი რასაც აკეთებს აი ჟოზეს წინა არსებობს უკვე ეგ და მე მაგ ერთი ბატონი ჟოზე ეს არის ნუ ეს ახლა არ ვიცი. ეს არის ჟოზე. ეხა ჟოზეს წინდა, ჟოზესის ჟოზე. აი ჟოზე. ეს არის ჟოზე. იცი რა მთხა, ეს 70-ია? არა, ეგ არის აი გამო. რო გავხსნა ხო შეიძლება? კი, კი. შენ მე რე გამოუშვით უკვე დაბალი საფასო კატეგორია. უნებრივია ეგეც გავითვალისწინეთ, რომ ყველა 70 ლარს ვერ გადაიხდით. ეს თუ არ მეშლება, მეიმერენერია. 20 ლარი, მაქსიმუმ 25 ლარი რა. თუ არ მე მგონი არ ვიცი რა. ეგ ფინანსებში სუსტი ვარ, რა გიორგი, აი ეს კალკულატორი, აი მეზიზღება რა, არ ვიცი. ხო, შეგვიძლია გაბარი. ხო. ჟოზიკო, ხახო. როგორ კომბინაციონია ეს? სანდერსკი კაცია, აი უდერსკესი კაცია და ჟოზიკო აი აქ აქ კიდე ბევრი რაღაცეები შეემატება იდეაში, ხო ხტები, მესამე გადაცემა არის და სუ ესეთი კაი ტიპები მინდა რომ გაიჩითოს და ჟოზე დღეიდან იცხოვრებს არასერიოზულ პოდკასტზე, აი ერთ-ერთ თაროზე. მადლობა ძალიან დიდი. ძალიან დიდი საჩუქრებია. მართლა ნასკევი ვენაო როგორ გაარტყიც. იცი მის შემსვან ბოკაჩოს ხო იცნობ სანდრო დავითაშვილს? კი, კი. ბოკაჩო არის გარეკილი ფანი და მაგან შემსვან ამ ნასკების ფეტიშზე. აუ მე როგორ ვარ? იცი რამდენი მაგ კარადაში არ გეფიცები მართლა. ნახევარ ზაღლმა ჭამამა რა. ნუ რაც დარჩა მეც ფანი ვარ. უღმეს მადლობა მეგობრებო. როგორც ვთქვით, 20 ლარი ბევრად, ანუ ეხა იმეტო არ ვამბობ რომ რაღაცა რეკლამას უკეთებთ, რომ ჟოზეს ჩემი რეკლამა რო არ ჭირდება, ფაქტია, 20 ლარი თუ არის 30, ანუ არა, მაქსიმუმ 30 არის. ძალიან ლოიალური ფასია, მოდი ესე ვთქვა, რა და ხარისხი, აი გუნდა მეთქვა. ხარისხი არის კარგი უცხოური სათამაშოები, ხო ხოლმე ჭერიათ ხელში და ეგეთია რა, ანუ აი ძალიან კარგი ფაქტურა და ტიპია თანი მენა ტიპია. კი, ჩვენთვის ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია რა და მე მინდა თქვა რომ აი ესე ხო აი შემოსავლებზე მოდი სადაც გავაწყვეტეთ ხა მოკლედ ეს ყველაფერიც მარტივად არ ხდება მე გეტყვი ეს გამოვიდა აი წარმოდგენა რომ შეგვექმნას ეს გაყიდვაში გამოვიდა ეხა ნოემბრის ბოლოს ეს და ამაზე მოლაპარაკება დაიწყეთ შარშან თებერვალში ანუ 11 თვის მერე ან 10 თვის მერე ერთი წელი მოდის თქვა თითქმის. ოღონდ თებერვალში რომ დაიწყეთ მოლაპარაკება, ჩვენ მანამდე ერთი წლით ადრე ვთქვით იდეა, მე გეუბნები იმასთან დაქვი. თებერვალსთან ერთად ერთი წლით ადრე ვთქვით იდეა რომ პატარაც გავაკეთოთ. ანუ რამხელა პროცესი. ზარმაზარი პროცესია, კი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის გასათვალისწინებელი. ეს მე მესმის, რომ არავინ ავალდებული რომ ეს ინდუსტრია იცოდეს რა, მაგრამ მე უბრალოდ ჩემ გულის ტკივილს ვამბობ, იმიტომ კი არ ვინმე შეხორო ეს ხდებოდა, მაგრამ აი ყველაფერი თუნდაც აი ესე რომ ბრახდა უცებ ერთ დღეს გაჩნდა და 70 ლარი ღირს ისა რა ქვია სათამაშო ან 25 ლარი ღირს ან 20 ლარი ღირს
ამის უკან ძალიან დიდი პროცესები. ეს არის ზედაპირი, ესა რა ქვია, აისბერგის თავი არის. ძალიან დიდი პროცესი, უკან უზარმაზარი პროცესები. მე და დაუშვათ ის კომპანია როგორ შევთანხმდებით, რა პირობებზე შევთანხმდებით, მაგაში ცხოთ ძალიან ბევრი რაღაც მიდის, რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის გასათვალისწინებელი ამას თავისი რეკლამა, აი უამრავი დეტალი. მე პარალელურად რა თქმა უნდა თანხმდებით იმას და ის მუშაობს იმაზე, რომ ეს ყველაფერი რომელ ქარხანას დაუკვეთოს, რომ ხარისხიანად გამოვიდეს, ისე გამოვიდეს. ეს ყველაფერი ერთ ქარხანაში არ ხდება და ბავშვებისთვის ხარისხიც უნდა იყოს უმაღლესი. ხო, რა თქმა უნდა, ამაზე ჩემი პოზიციაც არის, რომ მოდი იყოს ხარისხიანი და ისეთი არ იყოს რაღაცა. მე იმასთან ის ნიმუშს როდის გამოგზავნის, დაუშვათ ჩინეთიდან როდის გამოგზავნის ნიმუშს, შენაქ შეამოწმე. ზარმაზარი პროცესია დროში გაწელილი, კი. ეგრე არ მინდა. მე ჩამოვა, მე გამბაჟება უნდა გაიღო, მე დისტრიბუცია უნდა გაკეთო. ანუ უამრავი ხარჯია და ამ დრაგონი რო 60-ს ჯიბეში ვიდეს რა ხდება, ვერ გავიგე. რა მაგარი ფინალია. ამ დრაგონიო რო 70 ლარი. ხო, ანუ ეგრე გონიათ რა. მე მჯერა, რომ ტიპში ბიბლიურში რო ტოვები 60-ს, მე საღამოს მივიდი ჯიბეზე მოდის, ხო, 70. მეგონ მე მჯერა, რომ ამ პოდკასტის მერე ძალიან ბევრი ადამიანი გაიგებს, ზუსტად ვიცი რომ გაიგებს, ოღონდ განამოისმენს, გაიგებს რამხელაშ რომადევს, რამხელა პროცესები ამის უკან და ხო ძალიან მაგარია ხო და მე ვიცი რომ გავადრო ესა ჩქრები ხო თავის ადგილას და გავადრო კიდე არაერთხელ მოვა მარშა ზუსტად ვიცი აქ და მე რომ მოვა უკვე ხელა ინდუსტრია იქნება აგ რევს მოვატაინე ვიცი რა იცი რევს მოვატაინე აქ ესე დასტები იქნება ხოლმე ჯიგარი ხარ მარშო მადლობა ძალიან დიდი სანამ პოდკასტს რომ მოირბინა უყურებეთ კი პოდკასტს კითხე რა და კი ობეგალასო უყურეო და მე ვასაო და რაღაცებში არ დაგეთანხმე რა შეიძლება გეთანხმები დავე გამო ხო ხო რაში არ დაგეთანხმეთ სხვათა შორის იგივე პრობლემა ხშირად დგას ანიმატორებთან და ჯგუფი არის რაღაცა CG ჯორჯია იქაც იყო და ძალიან ხმალ ამოღებული ვიბიძი ხოლმე. ეს თქვენ რა ამბობდით? Ну, ეხლა სხვა დეგრი არ ამბობდით, მაგრამ კამათისთვის მოდი გავამძაფრე. რომ აი ესე 50 ლარს გიხდიანო იმაშიო და თქვათო ერთადო რომ მოდი 500 ლარზე ნაკლებად არ წავალთო, რა. ზუსტად ციტირებას ახთენ, ეგრე თქვი. ეგეთი თემა ხო? თემა მე მახსოვს და გილდიას თემა იყო რა. გილდიას თემა იყო. ეხლა მე მინდა ვთქვა, რომ ეგეთი ნებისმიერი შეთანხმება რომ მოდი სასტავ არის ხოლმე რა, ანუ მოდი სასტავ ფასი თქვათ და იმაზე დაბლა არ ვიმუშავოთ. ეგეთი რაღაცა ხალხო. Ну, არ ვიცი, ჩემ აზრს გეუბნებით. ეგეთი რაღაცა არ მუშაობს და არის ცუდი. ეს უშლის ხელს რა. აბა რატომ მითხარ? იმიტომ რომ აქაც იყო ანიმატორების იმაშიც არის ხოლმე რა რომ თქვათ რომ ლოგოების გაკეთებაზე იყო მაგალითად რომ მოდი თქვათ რომ 20 ლარიან ლოგოს ნუ გარაკეთებთ რა და თქვათ რომ 50 ლარი ყველა თორე ბაზარი ფუჭდება უყურე მან სათქმელი რა იყო იცი მიხვდი საითაც მიყავს ჩვენ კი არ უნდა ვთქვათ იგივე ანიმატორებმა მსახიობმა რომ 20 ლარზე ეს გილდიის ფუნქცია რომელიც აპრობირებულია და ჰოლივუდში სიტყვაზე იცავს სახეობების და ყველაფრის უფლებას სტანდარტებს ნერგავს ის მიხვდი ანუ მე კი არ გეუნები შენ დამკვეთს რომ 20 ლარზე ნაკლები მესამე პირი გილდიის სახით აკონტროლებს რომ ჩემი შრომის ფასი მინიმალური ზღვარი სიტყვაზე ხდება 20 ლარი და შენ როგორც შემოქმეთს პირიქით ხო უნდა გაწყობდეს რომ შენთან დამკვეთი რომ მოვა შენ კი არ ევაჭრები რომ გეხვეწები 20 ლარიდან პირდაპირიც რომ ამის ქვემოთ აღარ შეგეკამათება არა აფუჭებს ეგ და გეტყვი რატო ჯერ ერთი მოდი ძალიან ისე უხეშად რო ვთქვათ აი ხა ისე რო ვთქვათ რა აი თქვენ მსახიობები თანხმდებით რომ 100 ლარზე მეტად არ წახვალთ, ხო? ხო, პირობითად. ხო. მე კაცო, მეც მაწუხებს და მეც იაფა დავდივარ ხოლმე, მაგრამ არა, არა, ხო, მესმის, მინდა. აი, თქვენ თანხმდებით, რომ 100 ლარზე ნაკლებად არ წავალთ. ხო. ეხა გავითონ, ვითამაშოთ, რომ თქვენ ხართ სახეობი. ხო. ეხა ჩვენ რო შევთანხმდეთ დამკვეთები და ვთქვათ, რომ 50 ლარზე მეც არ გადავხდით? ანუ არა, უყურე. ანუ ეგ რა შეთანხმება? ის დაკვეთაზე არის. მიხვდი, შრომას ვინც ასრულებს, ის მხარ იმ ხარეს იცავს გილდია. არა, იცავს რითი, რომ ფას რა კრიტერიუმები ხო ეგ არ ვიცი აყურე რა კრიტერიუმებით აწესებს ფას ქვედა ზღვარს ეგ გონში არა ვარ რაღაცა ალბათ აქვს მაგრამ რაღაცა სამსახურის არ უნდა არსებობდეს ქვედა ზღვარი რატო არა იმიტომ რომ მაშინ მეც ანუ მაშინ დამკვეთიც დაწევს რაღაც ზღვარს და ეგრე გავიჭედებით ხო და არა გილდია არ აძლევს უფლებას მიხვდი ა ჩვენ აქეთ ხარესიც რატო კაცო იმასაც იმანაც რო შექმნას თავის გილდია და თქვას რომ უყურე მაგდენი მართლაც მაგრამ დავიჯერო ვერ შექმნა სოფლიოში პრეცედენტი ანუ გილდია რატო მუსირებს ესე და რატო იცავს წორად ამ ყველაფერს ანუ რატო მსმენია მე ხო არ ვიცი ჰოლივუდში რა ხდება მე მსმენია ვიღაცა ჩვენი წარმატებული კოლეგების ისტორიები სიტყვაზე რომ სტატისტიკი აქ რომ შეიძლება არც გაჭამონ გადაღებაზე
ანუ პროსტა სიხარულის გამო მიხვდი, არც გაჭამონ ისე გამოგიშვა, შეიძლება პროფი იყო, მნიშვნელობა არ. ანუ სტატისტიკს კი მისი უფლებები დაცულია, რომ სიტყვაზე 1 საათი მუშაობს, სიტყვაზე 50 დოლარს აიღებს, 20 წუთი გადაცდება იღებს 100 დოლარს ზემოთ. ანუ კარგი არ არის? ეგ კარგია. აი ნახე რა არის. კარგი არის, მაგრამ ამას ახლა რასაც ვამბობ, მე ფაქტია რომ საწინამდებო რაღაცას ვამბობ და შეიძლება კერძ ბევრს არ მოეწონება, მაგრამ ზედაპირულად შეიძლება მე არასწორ რაღაცას ვამბობ, ახლა მეც მსახიობია და მეც მინდა დაკვეთა, მაგრამ ცოტა სიღრმეში რო ჩავიდეთ. ახლა ეგ კარგი. ანუ შენ ამბობ რომ მეორე მხარეს ურთულებს ხოვებას, დამკვეთებს. ეგ კარგია, მაგრამ ცოტა დემაგოგიურ რაღაცას გავს. მე არ ანუ შენზე და მიხვდი, კი. პოზიცია გავს დემაგოგიურზე რატო? იმიტომ რომ სიმართლეა რომ ეს კარგია, რომ მეკითხები. კარგია ძმაო, მაგრამ იქ ეს არის იმიტომ რომ განვითარებულია უკვე. ა, ხო, შენ ანუ შენ ამ აქ ამბობ საქართველოს და არა ზოგადად ამ პრინციპზე. შენ რო ეხა დავაწესოთ ეს განვითარებას ხელ შეუშლის რა. იმიტომ რომ არის ხოლმე რომ ეხა ლოგოზე მაგალითად რომ ამბობენ რომ ეს არა ქვია ლოგო, ეგეთი კამათი იყო რა იქ ინტერნეტში და ოცლარად ლოგო არავინ გააკეთოს ძმაო. ხო და რატო კაცო? ეხა შევხედოთ, ის ოცლარად რო აკეთებს, ჯერთი ოცლარად კი აკეთებს, მაგრამ ის აკეთებს 10 ცალს. და საბოლოო ჯამში 200 ლარს იღებს. არის შენ უკვე დეტალებს ამატებს შეთანხმების. ხო, აქ არის მარტო ქვედაზღვარზე ლაპარაკი. არა, როგორ ქვედაზღვარ? არა, მაშინ კაცო ორი მხარეა, არის დასაქმებული. მე ამას რატო ვამბობ, იმიტომ მე დასაქმებულიც ვარ ხოლმე და დამსაქმებელიც ვარ. მესმის, ხო, მესმის რომ ორივე პრიზმიდან უყურებ, ხო? ამიტომ თუ დასაქმებული ამბობს, იცი რა, ამაზე ნაკლებად მე არ წამოვალ და შენ გონია რომ ამით შენი ფასი გაიზრდება. მაშინ დამსაქმებლები ციტყვია რომ ამაზე მეც არ გადაგეხდი. აი რა თქვა, ყურებ მას რა მექანიზმი ერთვება, იცი? მგონია რომ როგორც კი სიტყვაში ვერ ვერკვევის ძალიან ზედაპირული მსჯელობა, მაგრამ მგონია რომ როგორც კი სიტყვაზე გილდია შექმნის ქვედაზღვარს, ამ ქვედაზღვარის აქეთ ჩვენ გაგვიკონტროლებს უკვე ხარისხს. მიხვდი რა ზგევნები? ანუ პროსტატ ასლარს ვითხოვ კი არა, რაში იხდის ის დამკვეთი ასლარს? ანუ შენ ან 10 ჯერ უკეთესად უნდა ითამაშო, 10 ჯერ უკეთესად. მაგრამ ეგრე არ მომზადებული მიხვდი. მე თუ ფილმის გადაღება მინდა. ხო. და არ მაქრო შენ 100 ლარი გადავიხადო. გილდია თუ შეიქმნება, მე ფილმს ვეღარ ვიღებ. ან მე ვიტიშე. შენ ხა არგებ მაგ მოდელს საქართველოში, რომელიც იმითო აპრიორი ვერ მოხდება. იმ ქვეყანაში. იმ ქვეყანაში იქ არის სუბსიდიები და ფინანსები, ეგეთი ტიპებისთვის, რომლებიც ვერ იხდიან, იქ სხვა ფთანხების მოძიების საშუალება. შენ შეუძლია უთხრა რა, იმ ქვეყანას აქ უფლება რომ უთხრას, რომ ჯიგარ, შენ თუ 130 მილიონი არ აქვს, რა ის ფილმი, ანუ იმას აქ ქვეყანას რომ უთხრას უფლება. და აქ როგორ უნდა ვიყოთ, იცი? 100 ლარი კი არა ბიჭო, ოღონ რამე გადაიღე შენ. ოღონ იქნება სადმე და მაგაში აბსოლუტურად გეთახება. საქართველოს ეს მოდელი არ უხდება. რეჟისორს არ უნდა უთხრა და დამსაქმებელს არ უნდა უთხრა, შენ ამაზე ნაკლებიც თუ არ გადაიხდები. მაშინ ანუ ყურე მაგაში გეთახები. ანუ შენ რასაც ამბობ, აბსოლუტურად მოყვები, რომ საქართველოში ეგ ისეთი უტოპიური მცნება არის და ვაფშე არ მოერგებ. ხო, მაგრამ ყურე ეხა კარგად რო წარმოიდგინო რა. აი, კარგად რო იყო. ა მე და შენ ფილმის გადაღება გადავწყვიტეთ. სიტყვაზე ვართ რაღაცა რეჟისორები. არსებობს ორი გზა, ხო? ერთი რომ სიტყვაზე კინოცენტრმა უნდა დაგვაფინანსოს. მიხვდი, ანუ შეგაკ რა კინოცენტრში თუ როგორ ხდება მე ასოს აღებიდან და გაძლევები ბიუჯეტს შენ აძლევს სცენარს ამას იღებ. მეორე რომ შენი ფინანსებით რაღაცა პროდუქტს ქმნი, უფრო სალარო პროდუქტს ხო ხდები ისე სერიოზულ ფილმზე არა ლაპარაკი, რომ ამოიღო იმ პროდუქტ პლეისმენტით, ბილეთებით ასე შემდეგ. ანუ ჩვენთან ისე რო იყოს როგორც ალბათ იმ კარ ქვეყანაში, ამას აღარი ყველ იქნებიან ტიპები რომლებიც ამ ფინანსებს მოგცემენ, რომ შენ მერე აღარ გაგიხდე სასუწუნო 100 იღირს ის მსახიობი თუ რაღაც. აი გოდა მაგას უბრუნდება საქართველოს რეალობაში აბსოლუტურად მოყვება. მე კინოცენტრის კი არ ვარ, აი კინოცენტრის ხარეს კი არ ვარ და თუ მაგ თემაზე ვილაპარაკო შეიძლება პირიქითაც ვილაპარაკო, რევი არ მომწონს იქ, მაგრამ კინოცენტრმა რა ქნას კაცო, მისცეს 2 მილიონი რაღაც პირობითად, ხო? ხო და უბრუნდებით ისე პრიორიტეტში რო არ არის შენი კინოცენტრი და კულტურა, ეგ არის პრობლემა. ვერ იქნება რა, ვერ იქნება, მართლა ვერ იქნება ეს პრობლემა. კი არა, ფაქტი ეგ არის, ახლა ვერ იქნება. ანუ მე და ბეგალა უტოპიურ საქართველოსზე ვსაუბრობდით. მიხვდი, კარგად რო კონდეს ყველაფერი, კარგი იქნებოდა გილდიას, თორე ამ რეალობაში აბსოლუტურად მესმის, რომ ვიღაცა და კონკურენციის ამბავი, ვიღაცა ასლარს რო ეტყვის. მე ვეთყვის 50-ს და გავაკეთებ. ხდება და ვერავინ ვერ გამამტყუნებს. მაგრამ ჩვენ საუბრობდით კარგ უტოპიურ ქვეყნებში, მიხვდი? ყველაფერი რო კარგად იყოს, მაშინ მეტი უნდა იყოს რაღაცა. ჩვენ ეგეთი რეალობაში ვართ, აი გოგა ხაჩიძე რო ყვებოდა, არ მახსოვს ეთერში მოყვათო იქ რომ არ მოკლედ რა, გოგა ხაჩიძე ყვებოდა, რომ იყო გარემოს დაცვის მინისტრი, რა. ხო, რაღაცა მახსოვს კი. ესა რა ქვია, გოგა ხაჩიძე ხო გახსოვს? ხო, მაგას ვეღარ, რაღაცა მახსოვს მეთ. მომღერალი რომელიც მერ პარლამენტში წავიდა. ხო, იყო გარემოს დაცვის მინისტრი იყო რა. ხო და
თემა იყო მოკლედ რომ აი გარემოს დაცვა რატო ვერ აკეთებს თუ რაღაცას ეგ უნდა დინარესთან როდგას რაღაცა გინებით რომ ამთავროს მაგ ინტერვიუში არა ეგ ინტერვიუ მე მგონი არ შეიძლება ტელევიზიაში ავთქვას და იქ დრუპისთან და იმასთან რომ მოდიო და იქიდან მახსოვს მაგრამ თავარი ამბავი რა არის კან გარემოს დაცვის მინისტრი ამბობს რომ ბიჭო მეუნებიან რომ აი ეს რატო არ კეთდება ისე რატო არ კეთდება და აი ხო დავსხდებითო აი მინისტრებიო დავსხდებითო რა და არის ფული ხო ეგრე არის პრინციპი ხო ეგა რომ ან ბიუჯეტი არის ასე თქვა ჩვენი ჩვენი ხალხის ოფშია კი არის და ის ასტავი ანაწილებს რა ეს მინისტრები რა ხო აი ხო დავსხდებითო რა და ერთი ამბობს რომ აუ მე ფული მინდაო რომ პოლიციასო იარაღი უყიდო რომ რაღაცა არ მოკლან ნუ ოკეი მეორე ამბობს რომ მეო ჯარი მინდაო რომ საზღვარზე რაღაცა ის დავაყენო მესამე ამბობს რომ საავადმყოფოსთვის მინდაო ფულიო და აი ეს ხალხი რო ითხოს რა მეანდები და მე როგორ თქვა ნაძვი მინდაო ხო რა ეხა კი რა ის ტურისტული გასაგებია განა ეგეც მნიშვნელობა მე კი არ ვაკნინებ რა ეხა მით უმეტეს არა მესმის რა კონკრეტულად შენი ქვეყნის პრობლემებიდან გამომდინარე თუ მსჯელობ და იმ რეალობიდან რაც გვაქვს ხაჭიძე მაგ დიალოგში ვერაფერს ვერ იცის არა მანქანა რა და მანქანა მინდა და ის ითხოს რომ საავადმყოფო არა მაქვს რა და რანაირად მოუთხოთ ეგრე არის რა კინოცენტრიც რა პრიორიტეტებში არ არის კი არა უბრალოდ არ არის საშუალება თორე ხო ანუ ხელოვნებაში მაგას გეუბნები რა კი ამ რეალობაში პარტალი ხარ აბსოლუტურად რა თქმა უნდა თორე ხა ხელოვნების და შემოქმედების მნიშვნელობაზე შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკო ბუნებრივი არ მომობრო ეს უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი პირიქით ხანდახან შემოქმედებითი ის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის რა ქვია ხო ეხა ძალიან ბევრი თუნდაც კომედი შოუზე ძალიან ბევრს უთქვამს რომ აი დაღლილი მოვდივარ სამსახურიდან აი სტრესი და სტრესი რაღაცა და ერთი შვება მაქვს რომ აი მას უყურო და ამოვისუნთქო. ანუ ის აკმეს აკეთებს რა, ის მარტო ეგრე არ არის, იმ კაც მარტო ხელფასი არ ჭირდება. კომედი შოუც უნდა, თეატრიც უნდა, ხო? ну რაღაცა ეხა ჩემთვის შეიძლება უფრო ფული რო ავიღო იმაზე მნიშვნელოვანი იყოს რომ გოგო წავიყვანო კარგ სპექტაკლზე პირობითად რომ ხო ანუ ძალიან მაგას კი არ ამობო შემოქმედი მაგრამ არ არის ხო არა მაგაში აბსოლუტურად ეგეთაა რომ ამ ძიმე სიტუაციაში პრიორიტეტები რაღაცეებს აწყენი მე არა მე ზუსტად მივხვდი საწახოი და აბსოლუტურად მოყვე მაგაში ანუ იდეაში ჩვენი რეალობიდან გამომდინარე პრიორიტეტები როგორცაა განაწილებული ეგეც გასაგებია საწყენია ძალიან მაგრამ რაღაც პონჩი ხაჭიც სიტყვები აბსოლუტურად დიალოგი აქვს სუფრის აბსოლუტურად გასაგებია რა როდესაც ხო პრიორიტეტებზე ალბარაკი ნაც ვერ მოითხო როცა პოლიციელს მანქანა არა აი ხა შენ ხო ვერ ითხო რომ თეატრი გამიხსენდი ვერ ითხო ხალხი მართლა ხო ფული რაღაცა მოგზე და სუნთქვის აპარატი უნდა იყიდოს და განა შენ მიშონი არა ხარ ძმა არა კი მაგრამ ამ მომენტში ხო ამ რეალობიდან გამომდინარე ერთი წუთი დამელოდე ხა ვერ გამორთა რა იმას რაღაცა რა ბოროტება გამორთეთ ეს ყველა პაციენტი გრიმი აქვს საყიდელი ხო ვერი თუ რა ახლა ვაქცინა არიყიდოთ და თია კი თუ დეგენერატი არ ხარ ანუ არ უნდა ვიღაცები ამომე ხოლმე მაგას ამ ამას რო გამორთეთ აპარატებზე შერტებულ პაციენტებს გრიმი მიყიდეთ რომ რომელია არა ძნელბედობიშებს არა მაგრამ ხო ვიცით ვიღაც ჩვენი კოლეგები ვინც არ ასე თქვა არა პანდემიის პერიოდში უფრო მეც სიტყვები ანუ ხო ხდება კი კაცო რამდენიც მე ძალიან ხარ თეატრი არის ჩემთვის აი როგორი ისიცი არ ვიცი აი ძალიან მით უმეტეს აი რო ვილაპარაკე რომ სახიობობა და ის მაკლია ხო აი ოღონ თეატრში მივიდა მე ვიტანჯები როცა სპექტაკლს უყურებ ეს არის ჩემი ტანჯვა იმიტომ რომ მე ვიცი რომ მე აი იქნება მე უკეთესად მე იქნება ასე მე არა აი ცუდად მექნა მაგრამ მე ვყოფილიყავ ჩემთვის მოეწოდები აი მართლა ჩემთვის არის სპექტაკლი ხო რაც უფრო კარგია უფრო ვიტანჯები იმიტომ რომ ცუდ სპექტაკლზე ისე ხარ ამას მე ამას ყო დედას უწირებ ამინდა აქ ხო და კარგზე ფიქრობ რომ არ მე მგონი უკეთესად აკეთებს ხო აი მე მგონი აი არ ხო მე იქნებ მეც ყოფილიყავ რა აი გამოვიდა აი მუს კომედიაში მოვიდა და მარტივად კივილები გაუზიარეთ ეხა შიდა კომპლექსური რაღაც თავში ვიტრიალებს მე მქონდა იმაზე რა ქვია თუნდაც აი თქვენ სპექტაკლს მახსოვს რა ესა რა ქვია თქვენ თეატრში იმაზე სკერი ხო იქ ყავი და ბიჭო უყურებ რა აი ბახუტა ბახუტას ხო ვიცნობ კაცო აი შაკო ჩემი მეგობარი ხო შეიძლება რომ მეც ყოფილიყავი მეც ყოფილიყავი რა მოხდა სკერი ხო ვიცი ეს პიესა ხო რატომაც არა აი ეს ხო ამ ეს მე უკეთესად ხარ გამეკეთე თქვენი ხო ეს დაი ძალიან ბუნებრივი მოვლენა აი როდესაც კარგ სპექტაკლს უყურებ ბაზარი არა მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს რომ ძმაო ეხა შენ პოლიციას იარაღი არ უყიდო და მე კი და მოიმატოს კრიმინალმა მაგრამ გრიმი მქონდეს არ ეხარეს ხო დეგენერატობა მარშო ბოლოსკენ გავედით და ტრადიციათ მინდა ვაქციო კომენტარებში მიხვდი რომ ხალხს აინტერესებს რას უყურებთ ხოლმე რა და რატომღაც მოწონთ ჩვენი გემოვნება და მეც შევპირდი ხალხს რომ ანუ აი სერია რას უყურებთ რა ჩვენც რა არის აქტუალური
რამე რას მირჩევ რა არ მინახავს ან ფილმი ან სერიალი ან სიტყვაზე ანიმაცია რაღაც რაც ახალია და გამომეპარა სიტყვაზე. ეხლა რაც ნახე ბოლოს იყო ვიკინგები და ამთავრე ბოლოს. ვაუ, ნახე ერთ დღეში ამოვწურე. და თან ზამბეგელი მე რუსული საერთოდ არ ვიცი. ორიგინალში უყურებ. და ქართულად არ არც ინგლისური არ ვიცი. ქართულად უყურებ და იტანჯები ხანდა. არ იყო გადათარგმნი და იმდენად მინდოდა რომ უყურე ინგლისურად რა, ნუ გავიგე. ძან ამით ამაყიც ვიყავი, მაგით მომავა ეს ინგლისურად. საოცარი ფინალი. არის ტიპი კი არა, ორიგინალში უყურე, მაგრამ ნუ ხო. და ნუ ხო, ვიკინგები ახლა. დაწყებაც ბოლო სეზონის საოცარია და ფინალიც საოცარია. ნუ ვიკინგები ძველია და ნუ ყველა მიცის. რა ვინც არიცით, ეხლა დაიდო მეშვიდე სეზონი და ნახეთ, გენიალური ფინალია. კიდე რაც ნახე ბოლოს, ეხლა უნდა გავიხსენო, რაც ნახე ბოლოს, ეს არის მულტფილმი ნახე კლაუსი, თუ ნახე კლაუსი მულტფილმი გალივუდ? აუ, კარგი რა. არა, მინა. მაგა, ეხ რომელი იმის არის, არ ვიცი რა ქვია, რომელი სანტა კლაუზია საუბარი? კლაუსი ეგრე ქვია რა. კლაუსი ქვია გას. კლაუსი ნახატი არის, ნახატი ფილმი არის, ორგანზომილებიანი, ანუ 3D არ არის. მიხვდი, ხო. ძალიან მაგარი. ძალიან აი გუშინკა ლაპარაკობით მე და დოლჩე ერთ-ერთი ბოლო. ახალია წლევანდელია. 2019 წელს. 2019 წლის კლაუსი. ანუ ნახავა უცილებ. ხო, ეგ ნახე. შენ იაპონურ ანიმაციებთან როგორ ხარ? იაპონურ ანიმეებთან როგორ ხარ? აა ნორმალურად, მაგრამ აი ვერ ესე რა აი ხარ რაღაცა შეიძლება. როგორც ვა გაფანატებული ეგრე არა. ეგრე არა ვარ სამწუხაროდ. აა კიდე რა ვნახე, იცი? მოიცა გავიხსენო. მე თან რაღაცა ამ რუსულის გამო მე პერიოდი მაქვს გამოტოვებული ბევრი ფილმის. ასე რომ ვლადიმირ ჩევლად არ გამოდგები რა. იმიტომ რომ მაგალითად ეხლა каранტინის პერიოდში ვნახე ისეთი ფილმები როგორც არის Goodbye Lenin ეს და აი არა კაი დროს გინდა ხო მაგრამ მაშინ როცა უნდა მინახა რუსულად იყო მარტო და ეხლა ა მაგარი ფილმი არის არ ვიცი გინდა ნახე რატომღაც Goodbye Lenin აუცილებლად ამოვანათებ პოსტერს ანუ აი ხო აუცილებლად გირჩევთ ნახოთ კი ბატონო მაგარი ფილმი არის გერმანი მე მივხვდი რომ გერმანული ფილმები არის ძალიან მაგარი ეს რა ქვია ისეთი მაგარი ფილმი ბევრს არ აქვს ნახე. ვიქტორია გაქვს ნახე? ვიქტორია. 2015 წლის, აი ნახე. გოგო გაქვს შენ ნახე? არა. რეჟისორი კაცი ხდი გუნა ნახო. რაზე რეჟისურაზეა თუ რაზე? აა მოკლედ არის გერმანული ფილმია. თუ გინდა ინგლისურად ნახე გაიგებ რა, იმიტომ რომ ისეთი ინგლისურად ვაპარაკობ და რაღაც. აა ერთი კადრით არის გადაღებული. ოღონდ მართლა ერთი ბერდიროვარი იყო. უცვეტის პრინციპია. უცვეტი კადრით არის გადაღებული. ოღონდ მართლა. არა, იქ ხო იქ სარკეებს იყენებენ და არ არის უცვეტი. ეს იმენა უცვეტი კადრია. მაგის მე IMDb-ზე რაღაცებს კითხულობ ხოლმე რა ამბებზე. მაგის სცენარი იყო არის რაღაც 2 საათამდე ფილმია. იყო 10 თუ 12 გვერდი სცენარი. ანუ იმპროვიზაცია არის უმეტესობა. აი მე და შენ ვართ. მსახიობები პერსონაჟები ვიცით და ვიცით რომ აი ხა ამ ოთახში შევდივართ. გარემო ვიცით და მიდი? და სადღაც ხო აი შენ უნდა დათრე უნდა გაჭედა და მე გამოგიყვან. ეგ ამბობ. შონჩი ვიცით ხო? შონჩი ვიცით. აუ, რას თამაშობენ, იცი? აი რას თამაშობენ, იცი? ნუ ეგ ვინც ნახავთ ვიქტორია ყველა შეგიყვარდებათ მე მგონი. აუცილებლად ამოვანათებ ამას და უნდა. ოჯახური პრობლემები შეგექმნება. შეგიყვარდება. აი ხო? აა რას ჯერ ნუ ლამაზია როგორც ნიჭიერა, ხო იცი, ნიჭიერა ხო უფრო ახალასაც ადამიანს. კი, ბევრად ალამაზებს, კი. აი, ეგრევე გინდა რომ ცოლადმო ძალიან მაგარი, რა და ნუ, კარგი მაგარი ფილმია, რა ვიქტორია ძალიან მაგარი ფილმია, რა. ესე იგი, დავიმახსოვრეთ, კლაუსი უნდა ვნახო, ნუ Goodbye Lenin ვიცით და ვიქტორია უნდა ვნახო. ხო, კიდე რა მახსოვრეთ. მე გირჩევ გუშინ მორჩი ერთ დღეს ერთ ამოსუნთქვაზე. შენ რაღაც ბეგალას რაც უთხარი ის ჩავინიშნე, არ მინახავს ეგ ანიმაციური სერიალი. ეგ ჩავინიშნე. აუ, Love Death and Robots, აუცილებლად ნახე, თან ნახავ 1 საათ ნახევარში. ხო, არის ხო, ნახე 20-იანი. ძალიან გაგისწორდა. აა ვიღაცამ მირჩიეს, მეგობარმა მირჩია, სწორად როგორ გამოითქმის, არ ვიცი, ამონათდება პოსტერი. დიუს ან დეუს, ბოლოს ფილმში აბობე დეუს, სერიალია. 8 სერია. აუცილებლად ნახე, ანუ აი აუცილებლად და როარ სინოფსისი დაახლოებით როგით ხარი კორპორაცია IT-შნიკების, რომლებიც მუშაობენ პროექტზე და ეს პროექტი არის იდეაში სიმულატორი სამყაროსი ახქმის, მაგრამ არ არის. და მიხვდები, მოკლედ, საოცარის, ანუ აი დიდი შტაბეშტილების ქვეშ ვარ, 8 სერია მთავრდება რა. საოცარი არტისტები. ხო, დამთავრებული მეც რომ არ დავიტანჯო თუ რაღაცა. ღამე გავათენე იმას ვიკინგებს რო. მეც მე არ შემ თუ მევასება ერთხელ რო ჩართავ, აი ამ დეუს გირჩევ და არაორთოდოქსულ ნახე? არა. ო, 4 სერია.
აი, ნიჭიერება თუ გაინტერესებს, ძიმეა. ანუ ტრადიციული ოჯახიდან გოგო მოდის რო ბერლინში ჩადის, მოკლედ რა, არა ორთოდოქსული, მაგასაც ამოვანათებ. აი ამ ორ სერიალს გირჩევ, ორივეს ნახავ, იმიტომ რომ მორჩენილი არის. რა ერთი 4 სერია, ერთი 8 სერია. სუპერ სერიალებია. Просто აი დიდი შტაბერტილების ქვეშ. ეგ მირჩეს. ხო, ა მოკლე სერიალებიდან ის ნახე ახლა ბოლოს გამახსენა When They See Us, შავკანიანები რო დაიჭირეს და რაღაც 4 სერიანია. კარგი რეიტინგი აქვს და ბევრს მოწონს, მაგრამ მე ვერ გადავიდი. შენიქით ხარ რეიტინგებით რო აფასებ? არა, ხო მე არ მომწონს თქო. მაგარი რეიტინგი აქვს. არა, ანუ აი ინტერეს მაგითი იმაშები რო IMDb-ს უყურებ და მე რა მოწმებ? თემებით ან რეკომენდაციებით უფრო მეტად. ანალოგიურად. ან მაქსიმუმ არის რო შეიძლება ტოპ რაღა აი რა ეს სანახავი ეს უნდა ვიცოდე მაგრამ ხო ხო ტოპები როა. და ნუ ის ნახე ხა ეგ მე მგონი ყველამ ნახა რა ქვის გამით თან ჭადრა სამბოლო. მე არ მინახავს. ო მე ჩამიგდეს. შენ გავ გოგო ვიცი ეგ გოგო რო გითხავ გიჟდები თქო მაინც და მაინც მაგოგოზე დიდი თავ გიჟდები მაგრამ ჩამიგდეს მოჭადრაკის თემაზე რო არის. კი კი. ტრეილერი ვნახე, მე გადამითრია სხვა სერიალმა და იმას უყურე და ჩანიშნულში მაქვს რომ უნდა ვნახო უცნაურად. იცი რა არის? ცოტა გამიჭirdება შემოქმედებითად შევაფასო, რა თქმა უნდა, ცუდი არ არის, ახლა მაგაზე არ ელაპარაკი, მაგრამ მე უყურე, იმიტომ რომ აი ხა ამ ბოლო დროს ჭადრაკის ყურება დავიწყე და მე ისეთი ტიპი გავხდი, რომ ეს მე ვერ დავი მარიაჟებს მაგითი რომ ელასება თქო. აი მე როგორი ტიპი გავხდი? ცი ჭადრაკის განხილვებს რომ უყურე. მართლა? ეგეთი ტიპი. მაგარი გითხრა ღამე. არო ღამე ხო უყურებ, თარაი გაზაფხულზე განსაკუთრებით დღე დაღამე რო აგვერია ყველა სა ჩაკეტილები ვიყავით და ესე უყურებ ცნობილი იმების თამაშებს ან განხილვებს და ერთ-ერთ თამაშს უყურებ, ნუ თამაშობს მაგნუს კალსენი და ვიღაცა რა და აი ესე აწცა სახელები ხო არაფრის თქმელი ჩემს ნუ მაგნუს კალსენი არის ყველა დროის ყველაზე მაღალი რეიტინგის მქონე ესთანდელი შვედი პროსმაინტესა და შენ თუ გახსოვდა თორე ხო ხო და მაგის თავს უყურებ და რაში დავაფიქსე თავი არ ესა რა ქვია დარბაში თამაშობენ და ანუ ხალხიც არის რა მაყურებელიც უყურებს ასე თქვა და ამას უყურებ და იმენ ის არის რა დამონტაჟებული არ არის რა როგორ თამაშობენ თელა ფიქრის პროცესებსაც უყურებს ხო პაუზებს ამ ეხა სულ ამაზე ხო არ ვიგე სადღაც ხო გეკცევა რა იქით ვიღაცა გავიდა და უცებ ღამის 3 საათია და უყურებ და მე გავხედ ამ ხალხზე გადავიტანე ყურადღება და ისე ამპარტამულად ვფიქრო რა ჩემთან მეთქე ახალხი აი საიტანა უყურებენ აი მეთქე რა ხალხი რა ადამიანები რა ისთვის მოდა ბიჭო უცებ დავაფიქრე მოიცა მე რა შევაკეთე ანუ სახში წევხარ ხახსტილი ლეპტოპიდან და ის ადგილზე მაიცარი რა და იქ არის მისული და ცოცხალ პროცესს უყურე რა ეგრე ჩავერთე და მაგ მუღამში მოკლედ რა მაგ ჭადრაკის მუღამში შეიძლება მაგან უფრო ნახავ არ ყველა აქებს და თან რაღაცა ხო ამ წლის საუკეთესო პოტი არის აუცილებლად ნახავ. ცოტა ის არის რა. მორჩენილია. კი, კი, კი. ანუ შემოქმედებითად ის არა, მე მგონია რომ არ არის ეგეთი რა. აი აი ყველა რო ლაპარაკობს და მაგალითად ეგეთიც არ არის, მაგრამ სანახავად ღირს. სანახავად ღირს. კი, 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 კი. სანახავად ღირს. ჩაწერე, ოსებ უნდა ესე იგი ეს ყველა რაც არ გვინახავს უნდა ვნახოთ და ამოვანათოთ და იმედი მაქვს რომ თქვენც მოგეწონებათ. მარშო. გავედით ბოლოში. აუ, მინდა ერთი რაღაცი დავამთავრო. რითიც გინდა? ერთი სიმღერით დავამთავრო, მე კიდე ვიყერა. და რა არის გინდა? თუ გინდა? არა. მოკლედ, საოცრებები ხდება ჟოზეს ინბოქსში. ეს არის მე ვარ ჩაულებრივი სანტა კლაუსი, იმიტომ რომ აი ამ ბავშვები როგორი წერებიან, ეს არის ბედნიერების საბადო. აი არ ვიცი რა საოცრებები ხდება, იმიტომ იქ არის აი როგორი რაღაცები ძიო. ნუ ჯერ ბავში როგ წეს რო ჟოზე ზახმით წერენ, ვინც უფროსი ასე წერენ, რომ ჟოზე გთხო, დამირეკე ერთი გოგო მწერდა ახლა ხანს, რომ სადაც 7 წლის ალბათ, რომ ჟოზე ვიცი რომ შენ ნამდვილად არსებობდა, გთხო, დამირეკე, აი ხო ხდება საოცრება, რაღაც გულებს გზავნიან ხანდახან არის გაუგება რაღაცებს იწერებიან და ეს ნიშნავს რომ იმდენად პატარა არის რომ აკრება ზმანა. ჟოზე რა რაღაცა რა ეგეთი. არის ხოლმე ძალიან სასაცილო რაღაცებიც ხდება რომ მაგალითად ხმოვან მესიჯს ჩავრთავ. ხო სამწუხაროდ აქვე მინდა ბოდიში მოიხადო რომ ჩვენ ადმინი არ ყავს და მე ვზივარ ხოლმე და იმდენ ცოტა დრო მაქვს შეიძლება. სამაგერთაც იცით რომ პირადა ჯოზეს ესაუბრები. ხშირად ვერ გცებთ ხოლმე პასუხს და ბოდიში ვიხდი ყველასთან რა მართლა ძალიან ბევრი მესიჯი მოდის და ეს რა ქვია. მაგალითად ხმოვან მესიჯს ჩართავ და რა ვიცი გოგო ხო ამის წასულა თურმე და ანუ შობლები ჩორაობენ აა ჩართო რა გოგოს აი საუთ ერთი იყო ძალიან მაგარი გავხსენ არ მილიონი ფოტო ძალიან ბევრი ფოტო ანუ დედის ტელეფონში რა ფოტოც იყო ხო ეს აი დედა რო კაბას იზომავს რაღაცა ყველაფერი გამოგიწევა ჩიქარვარი გადაღებული
ველაფერი გამოგზავნილი. ამ რაღაცა სიცილები რომ მიუწერე, მე ხო ამ ქალს მიუვიდა. ხო. ნუ ამ ქალს ახლა როლი როგორია ხა? არაფერი კი ისეთი არ ყოფილა ფოტოში, მაგრამ ხო, მაგრამ ისეთი თელი ფოტო ალბომი იყო გამოგზავნილი. აი არა, აი კაბი ზომები, აი ქალური რაღაცა. ხო, რა გადარჩენილია. მოკლედ, საოცრებები ხდება და ერთ-ერთმა, ერთ-ერთი მინდა რომ ახლა მომისვა, ესეთი სიმღერა გამოგვიგზავნა ჩვენ. I'm not saying that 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 აი მართლა რომ მეუნები რომ აი რაღაც ძალიან დიდი მხარდაჭერა. დიდი მადლობა რომ ამ ფორმატში მომიწვე, იმიტომ რომ მოკლედ არ შემიძლია რაღაცის თქმა და საშუალება ყველაფერი. მომეყვა დიდი მადლობა ჟოზეს მაყურებლებს და ბავშვებს, ყველას ხალხო ძალიან დიდი მადლობა მართლა აი თვითონ დაწერილი გული თუ რაღაცა ძალიან გვამხნევებს და ბუნებრივია ყველას დიდი მადლობა ვინც ჟოზეს გვერდით არის და ეს თანამშრომელი იქნება თუ რაღაცა ხო ანუ აი ყველა ვინც ამაზე მუშაობს და რაღაც ოდნავი მხარდაჭერა და რაღაც გაუკეთებია ხალხო ყველას დიდი მადლობა ახლა და აი სიმღერაც ჩვენს გულშია ყვავილები სანდარი მე ცოტა ერთ წერტ აუ ყველაფერს დავაჭირე დილანში დაписა ჟო ჟოზე შენი ცირა კაი მაშველი ხა ჟოზეფინას მამი Mami ni se dudu na se. Te kede? Chichi se me mindero me shen eti simgeda. Agituna. Me mi huar har joziko. Shen har tkweni mashali. Rak argi bichuna har. Rogor gui huar skuela. Rak argi bichuna har. Rogor gui huar skuela. Rak argi bichuna har. Rogor gui huar skuela. Shen kulshia huawilebi. Shen kulshia huawilebi. Ara. Seriozuli podcasti.